педагоги ქონს ლექციას თემაზე ოჯახში გახშრებულ ძალადობაზე. ეს ლექცია ეძღვნება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ 25 ნოემბერს აღინიშნება მსოფლიო დღე ძალადობის წინააღმდეგ. ჩვენ რო ცოტა წინ გადმოვწერთ, ბატონებმა მადლობას გიხდით მოგზაურებისათვის თქვენი დაბერტული გრაფიკის მიუხედავად და მქონი დრო აჯობია დავიწყოთ ლექცია. მადლობთ კიდევ ერთხელ. ნუ როგორ დიდი მადლობა, მე მაშინ სულ ცოტას მოგახსენებ და პირდაპირ გადავიდეთ კითხვა პასუხის მიზნებზე. ცოტას მოგახსენებთ იმაზე, როგორ ხედავთ ამ პრობლემას. მოგახსენებათ ახლა, რა თქმა უნდა, ჩვენ საზოგადოებაში ძალადობა არის ძალიან სერიოზული პრობლემა. იმდენად სერიოზული, რომ არც ვიცი სხვა რომელიმე პრობლემა უმუშევრობის გარდა, თქვა და ახლა ტერიტორიული ძალიანობაზე არაფერს მოგახსენებ, რომლის გადაწყვეტა ასე გართულებული იყოს, ვინაიდან ეს პრობლემა არ არის ახალი გაჩენილი და ახან არ არის ახალი გაჩენილი, ალბათ იმასაც ხელულად ვხვდებით, რომ იოლად გადასაწყვეტი ვერ იქნება. პოლიტიკური თვალსაზრისით ნებისმიერი პრობლემა, რომელიც საზოგადოებაში გამოჩნდება, ოპოზიციისთვის ან იმ ხალხისთვის, რომელიც არ არის ხელისუფლებაში, აპირებს მოსვლას, არის მთავრობის ბრალი. ეს არის როგორც ორჯერული ოთხი, ეს სრულიად დადგენილი და დაწერილი და დაუწერელი კანონია, რომ თუ რამე პრობლემაა ქვეყანაში, დამნაშავე, რა თქმა უნდა, არის მთავრობა, აბა სხვა ვინ იქნება დამნაშავე. ამ პრობლემასაც ძალიან ხშირად ასე უყურებენ და მე ძალიან გამიხარდებოდა, რომ ასე იყოს, რომ დამნაშავე იყოს მთავრობა, იმიტომ რომ მთავრობის გამოჩვლა ადვილია, ხოლო სადაც არის დანაშაული სირი და საფუძველი, იმის გამოჩვლა შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან ძნელი, იმიტომ რომ გამოსაცვლელი აღმოჩნდეს შეიძლება ხალხი. ხალხი ახლა მოიხსენებად იოლი გამოსაცვლელი არ არის. მე ვფიქრობ, რომ არავინ არ უნდა აიცილოს პასუხისგებლობა, სადაც არის დანაშაული მთავრობის, უნდა აღიადოს დანაშაული მთავრობამ და დაიწყოს გამოსწორება, სადაც ეს ასე არ არის, უნდა ვიპოვოთ რეალური დანაშაული. რეალურად და სერიოზულად თუ მივდგებით ამ საკითხს, ისეთი შანსი, რომ ხელისუფლების ცვლილება გამოიწვიოს ისეთი არსებითი ხასიათის ცვლილებების საზოგადოებაში, როგორც არის ძალადობისა და დამოკიდებულება, ასეთი რამ შეუძლებელია, უნებლია. ჩვენ შეგვიძლია გამოცვალოთ ეს ხელისუფლება და შევწყვიტოთ ძალადობა მარტო ერთი თვალსაზრისით, რომ არ ვილაპარაკოთ ამაზე, უბრალოდ აიგრძალოს ამაზე ლაპარაკი და ამჟამად ვიძალადოთ მაგალითად მედიაზე და უთხარკოთ, მე ხმას არ ამოიზევ, თვითონ არაფერი არ ხდებოდა. მეტიც, კიდევ უკეთესის გაკეთება შეიძლება. ჩვენ შეგვიძლია ყველა პოტენციური მოძალადე წინასწარ დავაპატვიროთ და ჩავსვათ ციხეში. და მაშინ ძალადობა არ იქნება. ახლა ტრაბახი ძალიან ხშირი იყო, რომ აი მანქანის გაჩერება შეიძლებოდა საქართველოში, ისე რომ არ დაკეტავ კარს და სხვა. კი, თუ ნახევარ საქართველოს ციხეში ჩასვამ, პოტენციურ იმ დამნაშავეს, რომელსაც ამის დაკეტება შეუძლია, ეს მოხდება. მაგრამ უკანასკნელი წლების მანძილზე განუჩვლათ იმისა, ვინ იყო ხელისუფლებაში, ოჯახურ ძალადობას ჰქონდა ადგილი და ის ატარებდა და ატარებს მასშტაბურ ხასიათს. აქ საფუძველი არ არის ხელისუფლებაში, საფუძველი არის სხვაგან და მე ვაპირებ ამაზე ვილაპარაკო განსაკუთრებით თქვენს წლეში, იმიტომ რომ თქვენ შესანიშნავად გესმით, რომ ყველა დაავადების მიმართ დამოკიდებულება საზოგადოებაში ტოლერანტული უნდა იყოს, გამორჩევლად იმისა, ესა თუ ის საზოგადოებრივი ჯგუფი ამა თუ იმ დაავადებას როგორ უყურებს. მე პირველად ამას წავაწყდი, როცა ციხეში ერთი ექიმი იჯდა ჩემთან ერთად, ახლა ყველანაირი ხალხი იჯდა, მოიხსენებათ ანტისაბჭოთა აგიტაციისთვის ექიმები და ექიმებიც იყვნენ ჩვენ სტიგებში. როდესაც მან ამიხსნა, რომ სულიერი ავადმყოფობა, ზუსტად ისეთივე ავადმყოფობა, როგორც გრიპი მაგალითად, ეს ჩემთვის იყო დიდი განსაცდელი და ძნელად დასაჯერებელი და მისახვედრი, რომ მას ის უყურებდა, როგორც დაავადებს, მათი სპეციალისტი იყო. ახლა სხვათაშორის მათ საქმეს განაგებს სამედიცინო თვალსაზრისით ძალიან სერიოზულ ქვეყანა ისრაელში, ბორის ისაკიძე მანილოვიჩი იყო ასეთი კაცი, რომელმაც მითხარა, რომ სულიერი დაავადება არის ჩვეულებრივი დაავადება.
მის მინს ვადავდეთ და ის მას არ აქვს რაღაცა ისეთი ნიშნები, რომ 13 სპეციალური გამოირჩეოდეს. მიუხედავად იმისა, საზოგადოებაში რა თქმა უნდა სხვანაირად მარგირებული და მე ნამდვილად მიჩვენია ფეხი მომაჩნან, ვიდრე სულიერი დაავადება დაემართოს. ახლა ეგ მე მგონი ჩემის თანახალხის დონეზე იოლი გადასაწყვეტი არის. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ ახლა ძალადობაზე, ეს არის გარკვეული დარგი დაავადება, ეს დაავადება ჭირს საზოგადოებას, რომელსაც ასევე ჭირს ხელისუფლებაც და ეს ხელისუფლებაც ატარებს ამ დაავადებას ზუსტად იმ დოზით, რა დოზითაც ამას ატარებს საზოგადოება. მეცაც გეტყვი, საქართველოში მე არ მეკულება არც ერთი მეტნაკლებად სერიოზული ინსტიტუცია, სახელმწიფო იქნება, ეს კერძო იქნება, რელიგიური იქნება თუ ბიზნესი იქნება, სადაც ამ დაავადებას არ კონდეს გაჯმული ფესვები. და დაავადებაზე ვლაპარაკობთ. დაავადება არის ასეთი. ჩვენ არ გვინდა დავიჯეროთ, რომ ადამიანები თანასწორი არიან. დანარჩენი აქედან მომდინარეობს. რატო არ გვინდა დავიჯეროთ? თუ ჩვენ ასე გონია, რომ ადამიანები არ არიან თანასწორი, მე რა რომ ქახალზე წერია, ჩვენ გვინდა რომ ასე არ იყოს. ანუ ჩვენ ყველა მოდივართ იმ საზოგადოებიდან, რომელსაც დაწერილი და დაუწერილი კანონები ჰქონდა, რომელსაც შორის იყო წინააღმდეგობა და ყველა ვიცოდით, რომ წერია ისე არ არის მართალი, მართალი ისეა, რომელიც დაწერია. ყველამ ვიცოდით. და მიუხედავად იმისა, რომ ბავშვები არიან, რომელსაც ის ქვეყანა თვალით არ ვნახავთ, ის ქვეყანა აგრძელებს არსებობას, სანამ ჩვენ ერთი ადამიანი მაინც არის დაბადებული 1981 წლამდე ქვეყანაში და ცოცხალია, მანამ იქნება და კიდე 1-200 წელი მისი ინერციით იქნება ის ძველი აზროვნება. რა აზროვნებაზე ლაპარაკი? ლაპარაკი იმაზე, რომ როდესაც საქართველო იყო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, ქურდობა იქნებოდა კითილშობილ საქმეთ, იმიტომ ჩვენ პარავდით იმპერიას. მომპარავ იმპერიას, ეს კარგია. და ქურდობა რო არის თავისთავად, ეს ცუდია, მაგრამ მეორეს მხრივ კარგია, იმიტომ რომ აპარატნას თუკი რამეს მომპარავდი რუსებს, ეგ იყო კარგი. შესაბამისად, ეს ეხებოდა ყველა სფეროს, მათ შორის ეხებოდა ისეთ სფეროსაც კი დაიბრძო, მაგალითად ლიტერატურის სფეროში ეხო, იმიტომ რომ ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლები იმისთვის ნადირად რომ ესწავლებინათ ლიტერატურა, გვასწავლიდნენ როგორ უნდა გვეყვარდეს სამშობლო. და სწორად იქცეოდნენ და ბევრს მიაღწიეს ამ სფეროში, ძალიან ცოტა გარუშდა, ძალიან ცოტა გარდატრდა, ძალიან და ასე შემდეგ, მაგრამ ლიტერატურაც დაიჩაგდა გასაგებია. ზუსტად ასე მორალის სფეროში ორმაგმა სტანდარტებმა შემოიღო ის, რომ ძალიან ბევრი ძველი წარმოდგენა დაგრჩა ახალ დაწერილ კანონებთან ერთად. ავიზებ სულ პატარა მაგალითით დავიწყებ. კონსტიტუციაში წერია, რომ ყველა ადამიანი თანასწორია. შემდეგ არის ჩამონათვალი გამორჩევლად. და ჩამონათვალში არის, რომ გამორჩევლად იმის ამისანზე, ყველაფრის გამორჩევლად. გარდა ამისა, ამ კონსტიტუციაზე და ევროპულ დოკუმენტებზე დაყრდნობით, ჩვენ დიდი ზარზეიმით, შარშან, 111 ხმით ნულის წინააღმდეგ მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი საქართველოს პარლამენტში. საქართველოს პარლამენტში ანტიდისკრიმინაციული კანონის 111 ნულზე მიღება იყო ფარისებული. მე და საქართველოს პარლამენტში ერთი არ არის 111 კაცი, რომელიც ფიქრობდეს, რომ არ უნდა იყოს არანაირი ნიშნი დისკრიმინაცია და მე არ არის ნული კაცი, რომელსაც წინააღმდეგო გონია. უბრალოდ ვერავინ ვერ გაბედა წინააღმდეგობის გაწევა, ვინც გასწია, მას მიხედეს და ეს ასე მოხდა. იყო კაცმა მისცა წინააღმდეგი, მე პარლამენტის თავმჯდომარე როგორც სკოლაში ისე ამოიკითხა სია და კითხა, თქვენ წინააღმდეგი ხართ და მე თვა არაობილ, არასწორად მივაჩინეთ მაპატიეთო. მე გარეთ გამოვიდა და თქვა, რომ მე მაგისთვის ხმა არ მიმიციაო, შიგნით თქვა, რომ მიმიციაო და ასე შემდეგ. ასეთი ადამიანებზე ამაზე ლაპარაკი ანზღირს, იმიტომ რომ ეს პრინციპო ხალხის გამო კი არ არის. მე გაცილებით უფრო პატივს ვცემ იმ ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ არ ეთანხმება. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცუდი რამეს ამბობს, როცა ამას ამბობს, მაგრამ ასე ჯობია, ვიდრე თითქოს ეთანხმება. ამიტომ არანაირი ილუზია არ უნდა გაგვიჩნდეს იმის გამო, რომ აი ამდენი ხმით არის მიღებული ეს კანონი, ასაც მსოფლიოში არ მიუღიათ ასე. ყველგან მიიღეს გაჭირვებით. ჩვენს მეგობარ ქვეყანა მოლდოვაში იგივე კანონი
იმავე კანონის მიღების დროს მას სათაური შეუცვალეს ანტიდისკრიმინაციული ვერ დაარქვეს, იმიტომ რომ იქაურმა ეკლესიამ ჩვენსას ჩარევაში აჯობა, ასე ვთქვა, და მიაღწიეს, რომ სხვა სათაურით მიიღეს, მაგრამ ევროპა დააკმაყოფილეს. ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება არ იყო ჩვენი საზოგადოების უშუალო ინტერესიდან გამომდინარე. ანუ საზოგადოებას არ უთხოვს პარლამენტისთვის ასეთი კანონი მიიღეთ. მე მინდა იცოდეთ, ეს კანონი ჩვენ მივიღეთ იმიტომ, რომ არის პროგრამა, რომელშიც ჩვენი ქვეყანა მონაწილეობს, ვიზა ლიბერალიზაციის პროგრამა, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რა უნდა გავაკეთოთ და რა უნდა მივიღოთ, თუ გვინდა ევროპაში უვიზრო შესვლა. თუ ევროპაში გინდა უვიზრო შესვლა, შენს ქვეყანაში საკანონმდებლო დონეზე უნდა იყოს გამორიცხული დისკრიმინაცია, რომ ისე არ მოხდეს, რომ გაიხსნას ევროპის კარები და ნახევარი საქართველო გაიქცეს ევროპაში. იმიტომ რომ საქართველოში მას ჩაგრავენ. აი ეს იყო სულ. საერთოდ ასეთი კანონების საფუძველი ძალიან პრაგმატულია, ქვეყნები თავს იცავენ მოქალაქეების მოძღვრებისგან, ნებისმიერი ქვეყანა იცავს თავს, რა გახსნილი ქვეყანა არის ამერიკის შეერთებული შტატები, თქვენიც და ისიც იცით, რომ რაღაცნაირად თავს ისინიც ისავენ და მიზეზებს ამბობენ უარს და უვიზო მიმოსვლაც არა აქვთ მაგალითად. მე კიბეში მიდევს დიპლომატიური პასპორტი, რომელიც შევდიოდ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, რომელიც შენგენის წევრია, მაგრამ შეერთებულ შტატებში და დიდ ბრიტანეთში მე მჭირდება ჩვეულებრივი ვიზა. ახლა დიდი საიდუმლო არ არის, რომ ამერიკაში რამდენჯერმე ნაყოფ ხალხს ამერიკელები ახლა არ ცნიან ვიზას აძლევენ და ამ პრობლემას აგვარებენ იოლად, მაგრამ მოქალაქეები, რომლებიც აყოფილან, არ წყდებიან ამ წინააღმდეგობას. ერთი სიტყვით, ჩვენ კანონი კი მივიღეთ, მაგრამ თავს მიმართლებდით, იმიტომ ეს კანონი სინამდვილეში კი არ გვინდა, ეს კანონი გვჭირდება, იმიტომ ვიზა ლიბერალიზაციისთვის საჭირო და მას სიკეთე ახლავს, ხვალს 2011 წლიდან ყველა, ვინც ამ დარბაზშია, ჩვეულებრივი ქართული პასპორტით ძალა უცხოეთში, იმ წესებით, რა წესებითაც დადიან, ისაც აკეთლიანი ორწლიანი ვიზა, ანუ წელიწადში 90 დღე მას შეუძლია უმთლიანობად გაატაროს უცხოეთში, თუ მეტი უნდა სხვანაირი რაღაცა უნდა ითხოვოს გასაგებია. ანუ რეალურად ვიზების პრობლემები გადაწყდება და ამისთვის გვაქვს ის კანონი მიღებული. მაგრამ როცა საქმე საქმეზე მიდგება და როცა უფრო მეტის მოთხოვნა მოგვინდება ჩვენ, რომ კი ბატონო ახლა დავდივარ და ახლა მოგვეცით სამუშაო ვიზა, ახლა მე მინდა და ასე შემდეგ, იმ ცუთას გვეტყვიან ახლა არის სხვა საფეხური. მაჩვენე ანტიდისკრიმინაციურმა კანონმა შენს ქვეყანაში როგორი მოქმედა. გვეტყვიან, რომ აი რამდენი შემთხვევა იყო, რომ მოქალაქე დაიჩაგრა დისკრიმინაციულად, მან იჩივლა და ამ კანონის საფუძველზე მან მიიღო დაკმაყოფილება. როცა გაირკვევა, რომ ასეთი საქმეები არის, რაც მართალი არის ასეთი საქმეები, ეს ის ტოპია, ეს კანონი, რომელიც ერთხელაც გაისვლის, მაგრამ ჯერ არ არის გამოტანილი არცერთი განაჩენი, ამ ცუდას ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ რა მდგომარეობაში ვართ ამ თვალსაზრისით. საკანონმდებლო თვალსაზრისით ყველა მოთხოვნა, რომ პარლამენტმა მთავრობა მიიღოს კანონი, რომელიც გამორიცხავს ძალადობას, თქვა, ეს უკვე გაკეთებული, ამიტომ აბსოლუტურად ღია კარის მკვლევა იქნება. ამაზე ვთქვა, რომ არიქა პარლამენტმა რაღაცა ქნა. პარლამენტმა რაღაცა ქნა მანამ, სანამ ითქვა სიტყვები არიქა რაღაცა ქნა. უბრალოდ პრობლემა არ არის კანონმდებლობის დონეზე. არის რაღაცა პრობლემები, რომელიც არის კანონმდებლობაშიც და არის დაწერილ და დაუწერილ კანონში. ახლა მე მინდა გადავიდე იმ ნაწილზე, რომელიც დაუწერელი არის, რომელსაც ხშირად ვაწყდებით და გვეუბნებიან ხოლმე მოქალაქეები. მაგალითად, ამას წინათ მე მქონდა სუსტად ამ თემაზე საუბარი ჩვენს ერთ-ერთ საუკეთესო ქალაქში, ზუგდიდში, სადაც ახალგაზრდა გოგონა წამოდგა და თქვა, რომ მისი ირგვლივ ჯერჯერობით ყველას აქვს ის აზრი, რომ ქონება, რომელიც მის სახეა, მისი არ არის არცერთი გრამი, ასე ყველაფერი არის ისეთი ძმის. მას აინტერესებდა ქონებრივი საკითხები. ეს არ არის დაწერილ კანონში. დაწერილ კანონში წერია, რომ მე რომ მომხდები, ჩემი ქონება ეკუთვნი ჩემ შვილებს და იქ აღწერია, რომელიც ქესისას. დაუწერელი კანონი კი ამბობს, რომ ამას აიღებ ჩემი ვაჟი, თუ მყავს. ახლა თქვათ, ინგლისური წესები ჩვენ არ ვცხოვრობთ. იმიტომ რომ ინგლისური წესები ასეთი იყო, რომ კაცი რომ მომხდებოდა, მისი სახელი, ქონება, დიდება და ყველაფერი მიქონდა მის ვაჟს, მაგრამ თუ ასეთი არ ყავდა,
მაშინ იმ ამბრობითი სქესის ნათესავს უახლოეს ვინც იქნებოდა იმ სახლიდან, უბრალოდ გოგოებს გაყიდნენ ხოლმე. ახლა თუ კეთილი ვინმე იქნებოდა, შეიძლება არ გაეწარა, მაგრამ სახლი იმათი აღარ იყო. ამ წესების მიხედვით მე რომ მოვკვდი ახლა ამ ცუდად ინგლისელი რომ ყოფილი შავის საუკუნის, ნუ რომელიც 60-იან წლებამდე, თუმცა მერე დაიწყო ეს კანონებმა შეცვლა. ჩემ სახლიდან, ჩემ სოლდაშვილს, ვიღაცა ჩემი ნაცარი გაყვიდა ნამდვილად ვიცი და ასე შემდეგ. ამას იმიტომ ვახსენებ, რომ ეს ის ნაწილია, რომლის შეცვლაზე ჩვენ არ გვინდა ფიქრი და ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ მარტო იმაზე, მთავრობამ რა უნდა გააკეთოს და როგორ, აი პოლიცია რას აკეთებს. და რა უნდა გააკეთოს პოლიციამ ზოგიერთ შემთხვევაში, რომელსაც ახლა მე გეტყვით, დაფიქრდეთ კარგად. მე არ მინდა მიკიბულ მოკიბულად ვილაპარაკო და ამიტომ საქმეს ვიტყვი პირდაპირ. თუ რაიმე საეჭვო ვთქვიარ, ეხლა თქვენ აჯერვარ მე და ამისვამ მკითხოს და შეგიძლიათ გამაკრიტიკოთ, არ მიიღოთ, მაგრამ პირდაპირ გეტყვით. ჩვენ ძალიან სერიოზულად ველოდით ვინა სიტყვა და გაშირებული ძალადობის გამო, ძალადობის შემთხვევები განსაკუთრებით აქცენტირდა ის ძალადობა, რომელიც კარგების მიმართ იყო განხორციელებული. და გასაგებია, წარმოჩინდა, რომ ფემიციდია, განეცკლავენ, საზოგადოებაში არის პრობლემა, ნამდვილად არის ეს პრობლემა. მე ვიცი, საიდან იღებს ეს პრობლემა სათავეს, თქვენ ციცით და ახლავე შემიძლია გითხრათ, რას ფიქრობთ. ჩვენ ველოდით რეაქციას, რომელიც იქნებოდა სხვადასხვა წერტილიდან. პარლამენტმა თქვა, რომ წუხს ძალიან და კანონის დონეზე მიღებული გვაქვს, მაგრამ თუ რამე საჭირო აქვს, ვიღარნახეთ და მივიღეთ. თავრობამ თქვა, რომ შეიქმნება ჯგუფი, რომელიც ამაზე იმუშავებს და რაღაცას გააკეთებს და პოლიციამ თქვა, რომ არ დაუშვებს და სხვა და ძალიან დაგვიანებით ჩვენ გავიგონეთ ასევე რელიგიური ორგანიზაციების მოსაზრება, რომ ეს არ არის დასაშვები. და ამისუთკა ყველამ, რომ თურმე არ ყოფილა დასაშვები. მაგრამ სანამ ამას გავიგონებდი, ჩვენ გავიგონეთ მანამ, სანამ ვარჯიში დაიწყებოდა ამ საქმეებში, ცოლები აჯობებენ თუ ქმრები, ძალა მისმეტიათ, მანამდე ჩვენ გავიგონეთ 21 საუკუნეში ანტიკონსტიტუციური განცხადებები იმის შესახებ, თუ ვინ არის ოჯახში უფროსი. პირდაპირ გამოვიდა კაცი, რომელიც არის უზარმაზარი ავტორიტეტი, ნომერ პირველი ავტორიტეტი ქვეყანაში და თქვა, ოჯახის უფროსი არის კაცი. საქმე უნდა ტირაჟირდა ძალიან სერიოზულად და არავინ არა წინააღმდეგია ერთი შეხედვით, აბა ვინა ოჯახის უფროსი არის კაცი უნდა იყოს. უკაცრავად, მაგრამ ეს განცხადება რაიმე კავშირში არის არსებულ კანონმდებლობასთან, ვინმე ამაზე იფიქრა. ასეთი განცხადებები რომ კეთდება, სადმე წერია მართლა, რომ ყველა თანასწორია, ოღონდ ოჯახში არაა თანასწორი, ხო ოჯახში ცნობილია, რომ სქესის მიხედვით არის. და ის კაცი მერე თუ აღარა კაცი მერე რა ვქნათ, გამოიცვალოს სქესი რა ვქნათ, არა მაშინ საერთოდ ვიღუპებით, მაგრამ ისევ ვკითხულობ მე, რომ გამოიცვალოს ოჯახის უფროსმა სქესი, როგორი გადადგეს უნდა უფროსობისთან. ეს განცხადება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პატიოსნად, კარგად ჟღერს, უმტკივნეულო არის, არავის არ გაუპროტესტებია, ეს განცხადება ანტიკონსტიტუციურია. ისე რომ ანტიკონსტიტუცია ყველა განცხადება, რომ უფლის კანონი უფრო მაღლა დგას, ვიდრე ადამიანთა მართლა, და რომ უფლის კანონით რომ მოუკლა მე ადამიანი, მე პატიება და მოსამართლე ითქვის, რომ რა უნდა ეკნათო, უკანონო კანონით. სერიოზულად, 21 საუკუნეში ასეთი განცხადებების განხილვა შეუძლებელია. ამიტომ აქ ყველა, ვისაც აქვს ავტორიტეტი, ვისაც აქვს ამოდენა ხარდაჭერა, ვინ ჩვენ ასე გვიყვარს და ვისაც ასე ვენდობით, ძალიან ხშირად უნდა გააკეთოს ამ ტიპის განცხადებები, განსაკუთრებით სქესთა შორის ურთიერთობაზე. აქ პირველ მეორეობის დაშვებაც კი არის საშინელი დანაშაული. კაცობრიობა მამზით იარა, ჩვენ პირველები კი არა ვართ, ვისაც ეს პრობლემა შეხვდა. ეს პრობლემები გაიარა მსოფლიომ. 60-იან წლებამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში ქალებს საარჩევნო უფლება არ ჰქონდათ რეალური. ასე რომ ის ძალიან კი არ ჩამოვჭით ჩვენ და ჩვენ რა თქმა უნდა საარჩევნო უფლება კი არ, ჩვენ პარლამენტის თავმჯდომარე ქალი ყავდა და ჩვენ მეაგრე იმ პარტიიდან ვართ, სადაც პარტიის თავმჯდომარეც ქალია, თბილისის ორგანიზაციის თავმჯდომარეც ქალია და ყველა რაიონში კიდე ორგანიზაციის ხელმძღვანელი შეიძლება ქალი იყოს. და პარლამენტშიც ყველაზე ბევრს ჩვენ განლაპარაკოთ ჩემი პარტიიდან, ისიც ქალია.
და ხშირად მიუთითებს ხოლმე პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ თქვენო გაჩერდითო და გააჩუმეთო და გაიყვანეთ დარბაზიდან და აჩერდით. ანუ მიცხვამილია რომ პრობლემა არის ასეთი. თანასწორობა კაცისა და ქალისა წერია ქაღალდზე. მაგრამ ამ თანასწორობაში არ წერია რაღაცები, რომელსაც ახლა მოგახსენებთ. როგორ იმართლებენ თავს მოძალადეები? რას ამბობენ ისინი? ხანდახან ზოგიერთს გონია, რომ არ უნდა მოისმინოთ საერთოდ ეს მოძალადეს, არ უნდა მოსარო, მოსმენთ ყველას უნდა მოისმინოთ და გავერკვე. ისინი ამბობენ: მან შებღალა ჩემი ღირსება, მე ვიცავ ჩემს ღირსებას, მე საზოგადოება კარნახობს, რომ ვიძალადო. ასე ამბობენ. Ну, ამ სიტყვებით არა, მაგრამ ძირითადად ამ იდეას ამბობენ. ამასთან აკავშირებით მოგახსენებთ ერთი ანეკდოტი არსებობს ასეთი. კახეთში თითქოს სამი შვილი იყო და დედა იყო ქვრივი. ანეკდოტის მიხედვით, მაგრამ ამ ქვრივმა დედამ მეზობელთან რაღაც დააშავა და ახლა შვილები განიხილავენ, როგორ უნდა დასაჯონ დედა. უფროსმა შვილმა თქვა, ეს დედა უნდა მოკლათ, მაგრამ შეგვარცხნა თავი მოკჭრო. საშუალო შვილმა თქვა, არა დედის მოკლავ არ გამოდიო, მეზობელი მოკლათ. ხოლო უმცროსმა შვილმა თქვა, მოდი არც ერთი მოკლა და არც მეორე და აბა ავქნათო და არაფერი ვიაროთ ასე დედა და მე და როგორც ანეკდოტი შეიძლება იყოს. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ ძალადობის წინააღმდეგ უძღურნი ვართ ხოლმე, რა უნდა ქნა არ იცი, სულ ამ ანეკდოტივით გვახსენებ აბა ავქნა. ანუ მაგალითს გეტყვით, იყო ცოლ ქმარი. ქმარი ოჯახს უვლიდა. ის თანხები, რომელიც მას ოჯახს შემოქონდა, საკმარისი არ იყო. ამიტომ ქმარმა გადადგა ნაბიჯი დანაშაულის მხარეს, რომ მეტი თანხა ეშობა. მაგალითად, გაყიდა ნარკოტიკული საშუალება რომელიღაც, ბევრი, ცოტა. მოკლედ, ჩავარდა. ეს ყველაფერი, როგორც ის ამბობს, დააკეთა ოჯახის სიყვარული და არა იმიტომ, რომ ბოროტი და ასეთი იყო. ჩავარდა და ზის ციხეში. სანამ ის ძის ციხეში, ცოლი ერთი წელი, ორი წელი, სამი წელი კარგად იქცევა, მეოთხე, მეხუთე წელი ქალია და შეიძლება ვერ შეუნარჩუნა ოჯახი და ერთგულება გაეყარა ქართული კანონების კვენიცით, პატიმართან გაყლაზე მარტივი არაფერი არ არის. გამოვიდა ის კაცი, ხედავს, რომ მისი ყოფილი ცოლი არ იქცევა ისე, როგორც მას მიაჩნია სწორად. მას სწორად მიაჩნია, რომ მისი ერთგულება უნდა შეენახა და სხვა და თუ მისი ერთგულება საერთოდ ყოველ შემთხვევაში გათხოვილიყო მაინც და ასე შემდეგ. მოკლედ, ისე არ იქცევა, როგორც მას მიაჩნია სწორად. კანონი აქ არაფერს არ ამბობს. კანონი არ იცავს ქმარს და მის ღირსებას. კანონი არ იცავს შეყვარებულს და მის წარმოდგენებს შეყვარებულზე. ადამიანს აქვს ამ თვალსაზრისით თავისუფლება, რასაც უნდა იმას იზამს. და ეს დგება საკითხი. კანონები ადამიანის დაწერილი როცა არის ასე თქვა არასაკმარისი, სხვა კანონი ვიცინე, რომელიც ამბობს, რომ ჩემი ცოლი უნდა იქცეოდეს ისე, როგორც მე მაჩნია, როგორც საზოგადოებას მიაჩნია სწორად. საზოგადოება ხოლმე ძალიან რთული წარმონაქმნია. მე მახსოვს ჩემ მშობლიურ ქალაქში, ჩემს მეზობელს სამი შვილი გარდაეცვალა. სამი. მასწავლებელი იყო და კიდე დადიოდა სკოლაში და ასწავლიდა. მთელი ქალაქი იყო აღშფოთებული, როგორ დადის და როგორ ასწავლს. ანუ უნდა მომკვდარიყო, თავი მოეკლა, რაღაცა უნდა ექნა, იმიტომ რომ სამი შვილი რომ მოგიქცევა, ყოველ შეიძლება სკოლაში დადიოდე, როგორც მასწავლებელი. საზოგადოებრივი აზრი რას ამბობს ამ შემთხვევაში, მაინც და მაინც ჰუმანური, რა თქმა უნდა, არ იყო მაშინ ყოველ შემთხვევაში. ამ შემთხვევაშიც არის რაღაცნაირი გაგება და რომ არა ეს სოლიდარობა და ეს გაგება, რომელიც აქვს მოძალადეებს, ეს უბრალოდ არ შედგებოდა, ასევე ერთი და ორი მაგალითი იქნებოდა და დამთავრდებოდა, მაგრამ მათ აქვს ეს ფარული მხარდაჭერა. ეს ფარული მხარდაჭერა მდგომარეობს იმ მორალურ წესებში, რომელიც საზოგადოებაში თითქოს მოქმედებს. იმ წარმოდგენებში, რომ ჩვენ ვიცით ვინა უფროსი, ვინა უმცროსი, რომ კაცი ჯობია ქალს, უფროსი ჯობია უმცროს და ასე შემდეგ. აი ესეთ ადგილებშიც კი, სადაც კანონებს იღებენ, შეიძლება იყოს ასეთი ლაპარაკი, რომ შენ ახალგაზრდა ხარ, შენ აზრზე არ ახარ. პარლამენტის წევრი ეუბნება პარლამენტის წევრს, რომელიც მასზე უფრო გამოცდილია.
ან მე რა შენა უნდა გელაპარაკო პარლამენტის წევრების საუბრიდან გიყვებით, მე შენა უნდა გელაპარაკო ხალი ხარ. აა უნდა ელაპარაკო ახლა მართლაც ძალიან ძნელია. ლაპარაკი ერთ სიტყვით იმის მომიდა რომ პრობლემები რომელიც გვაქვს უპირველეს ყოვლისა არის საზოგადოებრივი პრობლემა. უპირველეს ყოვლისა ჩვენი პრობლემა არის ჩვენივე მენტალიტეტი, რომელიც არ არის იმის ბრალი, რომ ჩვენ ვართ ქართველები, არც იმის ბრალი, რომ ჩვენ ვიცხოვრეთ საბჭოთა კავშირში, არამედ იმის ბრალი და კიდე იმის ბრალიც, რომ ჩვენ ძალიან ნელად მივდივართ წინ. ამ თვალსაზრისით. აი, დაგაკეთდა ამ თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ საქართველოში როგორც საგანი ისწავლება სამოქალაქო, ასე ვთქვათ, ცნობიერების განცდების საგნები გვაქვს. ადამიანობას გვასწავლიან სკოლაში. როგორც წესი, ასეთი საგნების მასწავლებლები არიან გეოგრაფიის, ქიმიის, ბიოლოგიის მასწავლებლები, რომელიც აზრზე არ არიან და არის რა საგანი. და საიდან უნდა იყოს აზრზე ახლა? საგანი თუ არის, მას ჭირდება თქვენი წით მომზადება. მე როდა თქვა ახლა, რომ მე ეთიმობა ვიცი, თემი თვალით მინახავ თვითონ მას რამდენიმე ოპერაცია და დაიმი საკუთარი ოპერაციის ვიდეო მაქვს შენახული და იმას დავაკვირდი და ახლა მიმიშვით, მე რო გითხრათ. მიმიშვით, ვიცი, საჩავარჯო 4, ასე ვთქვათ, და ლაპარასკოპიურ ოპერაციას ჩავატარებ მე. ხო არ მიმიშვებთ, ხო? ხო გონიერი ადამიანი იტყვის, რომ არა, ნუ თავაზიანა თუ იქნება ბატონება როგორ შეკადა, თუ არა, მე ყველა შესრულები ხო არა. ანუ ბლაროდ არ მიმიშვებდნენ იქადა. არის დარგები, რომელთან მიშვებულია ხალხი. და ის ზუსტად ისეთი პროფესიული ცოდნის მომთხოვნი სფეროა, როგორც ნებისმიერი სხვა. იცით, ჩვენ მე ვარ თვითონ ფილოლოგიის წარმომადგენელი და ჩვენი დარგი განსაკუთრებით არის შეტევის ქვეშ, ვისაც გაუხარდება ყველა ჩვენი დარგის სპეციალისტია. ყველამ იცის. ლიტერატურაში საერთოდ პრობლემა არ აქვს არავის. ასაც გინდათ იმას, პრემიერ-მინისტრმა იცის, პრეზიდენტმა იცის. იქ ახლა მაგალითების მოყვანა ბევრი შემიძლია თქვენ პრეზიდენტების, პრემიერ-მინისტრების ციტატები ტელევიზიებში. ერთი სტროფი ვერასოდეს ვერცერთმა ქართველმა პოლიტიკოსმა ვერ თქვა ზეპირად. ვერცერთმა, გინდა მარჯვნიდან, მარცხნიდან, ზემოდან, ქვემოდან, ფულიანმა, უკულომ, ყველამ სცადა სტატიდი. რატომ ხდება ეს, ხდებით არა? არ არის ეს მისი სიყვარული საგანი, უბრალოდ იცის, რომ საზოგადოებას უყვარს დანაკლებული ხალხი და აკეთებენ ხოლმე ამას და მაცალეო ვერ გაიხსენია ერთმა და მთელი ტელევიზია უცხი და პირდაპირ ეთერში როდის გაიხსენია? ბედი ჩვენი, რომ მესამე თუ მეოთხე წუთზე გაიხსენია. დაიღუპებოდა ის ტელევიზიოც და ჩვენც უყვებ. განსაკუთრებით აქ ბევრი სახუმარო რამე ხდებოდა, მაგრამ ამას იმიტომ გეუბნებით, რომ დილეტანტების მოწყობა ყველგან შეიძლება იყოს და ბევრ ადგილას ეს არის აუტანები, ზოგ ადგილას იქნება, რომ შეიძლება და რატომღაც სამოქალაქო განათლების სფეროში ჩაითვალო, რომ ეს არის მისაღები და ასატანი. ამიტომ ამ 9 წლის მანძილზე რაც ამ საგნებს ვასწავლით, ჩვენ 1 მილიმეტრით წინ არ წაგვიწევით. რას ნიშნავს წინწაწევა? წინწაწევა ნიშნავს პირველი, რასაც უნდა მიახცეთ, არის ის, რომ ადამიანმა კი არ დაიჯეროს, რომ ასეა, არამედ ასე მოიქცეს. დაჯერება მოვა ძალიან გვიან. საქართველოში ჩვენ ვერავინ ვერ დავაჯერეთ, რომ ღვედი კარგია. მაგრამ ღვედი უკეთია ყველას, იმიტომ რომ არავის არ მოუნდა ჯარიმის გადახდა. მანამდე იყო ლაპარაკი, ქართველკაც როგორ დააბამს, მაო ტელევიზია, პარლამენტში. მეც ვიყავ ბანკის პარლამენტის წევრი, პირველ შემთხვევაში ჩავარდა ღვედი, იმიტომ რომ ეს ჯუღელმა თქვა, ჩემიო, ინკასატორი თუ ვიღაცა მოდისო და ჩემი პროდუქტი დააქვს და მთელი პარლამენტი იხსენებს რა პროდუქცია, საუბარია ყველა კლება სიცილი და ასე მიმდინარეობს ეგა, გოგონებმა უნდა მიაქციონ ამას განსაკუთრებულად და ძალიან საჭირო პროდუქცია იყო ლაპარაკი. ისო ყველა მისმის მაღაზიასთან უნდა მიხსნიდეს ყველს, იკეთებდეს ყველს, ცოტა ხო რა, იმიტომ რომ ჩამეშალაო ბიზნესი და არ მივიღეთ კანონი. მაგრამ მე დათუნდა ვითარება და კანონი მივიღეთ. მე მაგ დროს ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიყავი და რო გავიგე, რომ ქემს ქვეყანაში ხვედების კანონი მივიღეთ,
ამერიკაში დაიწყე რვედის კეთება, რომ იქიდან მევარჯიშა და სწორად ჩამოსული დავის სამშობლოში. ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიანაც არის რვედის მოთხოვნა, მაგრამ კანონია უცნაური. რვედის არ გაკეთების გამო არ გაგაჩერებენ. მაგრამ თუ რაიმის გამო გაგაჩერეს, ხვეცაც მიამატებენ ჯარიმებში. ხოლო გაჩერებაში უდეთ მაგალითად იმიტომ, რომ არ ანთებს მარცხენა ნატურა, ან არასდროს გადაკვეთებ, ნუ გაჩერება შეუძლიათ, ან მაგალი სიჩქარე იყო, ან არის ეგრეთ წოდებული დაუდევარი ტარება, რეკლეს დრაივინგ. ეგ ჩვენთან რო იყო, ჩვენ არ გვაქვს ეგ მუხლი. ეგ რო იყო საქართველოში აბსოლუტურად ყველა მძღოლი იქნება დაპატიმრებული პირველ $2,500 ჯარიმა რეკლეს დრაივინგზე. მეთქო მქონდა შანსი მაგისთვის ხელი გაუმეკრა, მაგრამ მოსამართლემ გადამარჩინა. ერთი სიტყვით, ვედრზე რაც მოხდა, დაახლოებით ისეთი რამ უნდა მოხდეს ამს კერძოდ. ხვედის გამკეთებელი არცერთი ქართველი არ არის დარწმუნებული, რომ ხვედი უნდა გაიკეთოს. თითქმის არცერთი. ზოგიერთ ისე უკეთია, რომ არ უკეთია სინამდვილეში. გარედან ჩანს, რომ უკეთია, მაგრამ არ უკეთია. მათ ვერ ვარწმუნებთ ვერც იმით, რომ ამას თუ არ ჩარჯო პიკა, მაშინ ის რო არის აირბეგი, ავარიის დროს არ ჩაიწვა, არ გაიბერება, არ მოგარტყამს, არ დაგიცავს, ის არ ადარდებთ. საქართველოში უამრავი ავარია მოხდა თანამედროვე მანქანების, როცა არ იმუშავა ამ ბალიშებმა, იმბრო მიზეზის გამო, რომ არ აკეთათ ეს ხვედი, მაგრამ პოლიციისთვის უკეთიათ. არიან კიდე უფრო ჭკვიანი, როცა რაღაცა აქვთ იქ ჩაჭობილი. ხვედი არ არის, მაგრამ აირბეგი იქნება. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ისეთი ქვეყნიდან მოვდივართ და ისეთ რეგიონში ვცხოვრობთ, რომ კანონების მიმართ ჩვენი ნდობა რახან იყო ნაკლები, ამიტომ ჩვენ რაღაცეები ვიცით ისეთი, რომელიც ხელს არ დასიზმებია. მაგალითს გეტყვით, ერთხელ ჩვენთან ჩამოსული იყვნენ კანადელები, რომელთაც პარტიული არჩევნების დროს უნდა ენახათ, როგორ იმუშავებს მათი ტექნიკა, საარჩევნო ტექნიკა, საარჩევნო მანქანები, და თქვენს რა ესეს და ესეთი რამე კეთდება, აი ბიულეტენი იბეჭდება, ასე იქცება, მე მანქანაში შეყოფ, ის ავანსცნობს იმას და ჩვენ მკითხე და ასე რო შევყოთ, მაგრამ ასე რა, თუ უნდა შეყოთ, არა, ჩვენ ვერ აუხსენით ასე რა, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეები ყველაფერს იძამენ, რომ დაარღვიონ კანონი, ახლა რა თუნდა ამას მიხვედრები, ცნივს აუხსენით, რომ ჩვენთან გაყალბების 17 მეთოდი არსებობს. ბევრჯერ ზოგიერთ მეტი გონია, მაგრამ 17-ია ზუსტად მეთოდები. თავისი კაროსელებით იმიტომ, და ახალი ვეღარავინ ვერ გამოიგონა. ეს გალაქტიონებითა დაიწერა და დამთავრდა ეს. და იმის მერე შეგიკრიათ, გადახვიდეთ არაკონვენციურ პოეზიაზე, არა რითმები არა და სხვა. ერთი სიტყვით იმის გვამინდა, რომ ჩვენ შეიძლება პირველ ეტაპზე, რასაც უნდა მივახციოთ, ეს არის, რომ ტექნიკურად შევასრულებინოთ ის, რაც ადამიანებს არ გონიათ სწორი მაპატიებს, მაგრამ ესეც გარკვეული ძალადობაა, მაგრამ ესაა კანონის ძალადობა ჩვენს. კერძოდ, ჩვენ არ უნდა დაველოდოთ მეორე, მეშვიდე და მეჩვიდმეტე შემთხვევას, როდის იძალადებს ადამიანს. პირველსავე შემთხვევაზე ჩვენ უნდა აღკვეთოთ. ტექნიკურად უნდა აღკვეთოთ, რას ნიშნავს აღკვეთოთ, მე ნიცით. მოძალადე უნდა მოაშოროთ საძალადო ტერიტორიას. კანონი ასე ამბობს. ჩვენ გვაქვს შესანიშნავი კანონი ოჯახური ძალადობის შესახებ. შესანიშნავი. საფრანგეთს და არ დაესიზრება მასეთი. რა გინდათ მე? ეს კანონი არის და რა შეუშალა ხელი, კმარი ყოფილი, მიადგა ცოლს, ლექციიდან გამოიყვანა. ქალი ეხვეწებოდა სტუდენტებს მიშველებს. სტუდენტებს მიაჩნდა ზოგიერთ წლის მარმა უნდა ცემოს აბარა, მაგრამ ჩვენი მასწავლებელი ასეთი და ისეთი არისო, ერთი მოგესმინათ იქ რა ებს ლაპარაკობდნენ და ბოლოს მოხდა ის, რომ ყველას ეგონა, რომ საქმეს გაურჩევდა, ამოიღო იარაღი ეს რო და მოკლა. საქმე ამჟამად ასე გააჩია, იმიტომ რომ მანამდე ეს გააკეთა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, დაიბარებდნენ პოლიციაში, ეთქოდნენ არ გინდა მოაკეთებთ, იგინდა და დასჩებდა და იქაც ვიღაცა ნაცარს და ვიღაცა და არაფერი. აღმოჩნდა, რომ ჩვენი საზოგადოების წევრი, კალბატონი, კოლეგა, მასწავლებელი, აღმოჩნდა სრულიად აუცილებელი. ყველამ იცოდა, რომ ის უნდა მოეკლათ მაინდა-მაინც. რატომ? იმიტომ, მან გაბედა და
იცით რა, ერთი რამ მინდა შეგახსენოთ ყველას ახლა განსაკუთრებული კაცებს. ერთხელ ლაბრუიერმა დაწერა ასეთი რამ, მე ვიცი, რომ ასეულმა თაბიშვილი კარგია. ძალიან ძიმეთმა გადატანილი ამბავი, მაგრამ ვიცი. ვიცი, რომ არიან ქალები, რომელთაც ყავდათ ერთი კაცი, ქმარი. ოღონდ ამჯერა, რომ დედამიწის სულზე დაიარება ერთი ქალი მაინც, რომელსაც ორი კაცი ყავდაო. იმიტომ რომ ორი, სადაც ორი, შეიძლება იყოს მესამე, მეოთხე, მეჩვიდმეტე და ასე შემდეგ, ასეთი იყო ლაბრუიერს არის. ეს რა თქმა უნდა, ხანი კაცის ხუმრობა არის. მაგრამ ვინ დაუთვალა და რატომ უნდა დაითვალოს ეს ნაწილი, ჩემთვის არის ვერ გაუგებარი. ეს ჩვენს ქვეყანაში ჯერ არ მომხდარა, ის რასაც სხვა ქვეყნებში ქვია ეგრეთ წოდებული სექსუალური რევოლუცია, არ მომხდარა, მაგრამ მიმდინარე, ჩვენ ვართ ფაზაში. ეს მიმდინარე ხა გვინდა, არ გვინდა, მოგწონს, არ მოგწონს, უნდა სამწუხაროდ თუ არ ვინმესთვის კითხა, თუ ეს აქაც მოხდება. რა მოხდება? ერთხელ 9 თვის მანძილზე ვმუშაობდი ამერიკის შეერთებულ შტატებში და გაუსრულდა ვიღავი ამ ქვეყანაში ამდენ ხან. ამასობაში წამომეწია ცნობილი მათი აღტკინება ყოველი წლის იანვრის, ბოლოს, თებერვლის დასაწყისში გადაიღება მთელი ქვეყანა და ყველა დარბის კინოში, რომ არ გამოეცათ, უნდა გითხოთ, რომ ეს ნაცია კინოში დადის დღემდე. ანუ ჩვენსავით არა, რომ აღარ დავდივართ, ისინი დადიან. და აქვთ ინდუსტრიაც სათანადო და სათანადო კინოთეატრებიც და ბილეთის პრობლემა არ არის. სამი კაცი ზის ხოლმე უყურებს და მე გვეონ მთელ ქვეყანაში მილიონებმა უყურებ, მაგრამ ისეთი რომ ზედახორა იყოს, ასეთ რამე აღარ ხდება. და დადიან, რომ არ გამოეპაროთ ოსკაროსანი ფილმები, ანუ უნდათ, რომ წინასწარ ჰქონდეთ ნანახი და თვითონ შეიქმნათ თავისი აზრი. რომ მერე იმ საღამოს, როცა ოსკარს ანიჭებენ, მათაც რაღაცა ემოციები ჰქონდეთ, იცოდნენ რა ზეა ლაპარაკი. ეს ამ ქვეყნის კულტურაში შედის, ამ მოწონთ ეგაც. და მეც ახლა რა გზა მქონდა სხვებთან ერთად, ვიარე და ნახე 10 ფილმი, რომელიც იყო წარდგენილი ოსკარზე. და ერთ-ერთ ფილმში, რომელსაც თუ არ ვცდები, ბლუ ვალენტაინი ერქვა, ახალგაზრდა გოგოს ექიმი ეკითხება 25 წლისას, რომ რამდენი კაცი ყოლიაო დღემდეო და მან თქვა 25. და მე დამინტერესდი და 24 წლის თანაშემწე ვყავდა ნატალი ჩანდი, რომელსაც ჰქონდა სხვა ჩვენ სპორტი დამთავრებული ინგლისში მიღებული განათლებით, ფინმალე ამერიკელი ქალიშვილი ჩინური წარმომავლობისა, როგორც წესი ინგლისური სახელი ქვია და გვარი აქვს ჩინური, შესანიშნავი სპეციალისტი იყო, ჩემ თანაშემწე იყო. ახლა ძალიან წინარი წაწეულია. და ვკითხე, რამდენად დამაჯერებელია, რომ 25 წლის გავს ყავდა, ანუ მაინტერესებს ახლა ეს არის ამ ერთი პერსონაჟის პრობლემა თუ ამერიკული ვითარება. ბევრი არ ვფიქრებ, ხა დაახლოებით მასია. ფაქტობრივად ეს გახდა ჩვეულებრივი ნორმა იმ ასაკის ხალხში, რომელსაც დაახლოებით მაგდენი კაცი ყავს გამოჩნდა. ჩვენთვის ეს ახლა კატასტროფაა, ბუნებრივია, ზოგიერთ ადგილას ამაზე ლაპარაკიც კი არ შეიძლება, მაგრამ ამერიკის შეერთებულ შტატებში 60-იან წლებამდე ეს იყო კატასტროფა. და ის გაცილებით უფრო პურიტანული საზოგადოება იყო, ვიდრე ჩვენი. ჩვენი საზოგადოება კლათ ისეთი არ არის, როგორსაც მას მიხატავენ და რა ხდება ქალაქად და სოფლად, ჩემთვის არ არის დიდი საიდუმლო. ამერიკის შეერთებულ შტატებში შემდეგ ჩატარებულმა გამოკვლევამ გაარკვია, რომ ამერიკელ ქალს, ეს უკვე ყველა ასაკისას, საშუალო ყოლია 9 კაცი. საქართველოში ეს ჩავატაროთ, ეს გამოკვლევა შეიძლება 1.5-ის ვერ მივიღოთ, იმიტომ მოქალაქეების დიდი ნაწილი იქნება, რომელსაც არანაირი არაფერი არ უნახავს და ასე მიმდინარეობს ცხოვრება. მაგრამ ეს მომენტი შეიცვლება და ეს არ არის არც კარგი და არც ცუდი. მე ვერ გეტყვით რა არის ამაში კარგი, ან რა არის ამაში ცუდი. მაგრამ ეს რიცხვი ამერიკაში დაახლოებით იგივე აღმოჩნდა, რაც პასუხი კითხვაზე, რამდენი ქალი ყოლიათ. კაცებმაც ახლა ზოგმა და მაღალი რიცხვები დაასახელა მანდალი. მაგრამ
სტატისტიკურად ახლოს აღმოჩნდა მათი რიცხვი 11.2 მილიარდი არის კაცების პასუხი. ეს 9.2 მილიარდი სტატისტიკა ყველა მიწის ვისაც სტუდენტის რიცხვზე ოდნავ ოდესმე უშავია სტატისტიკა და იცის რომ ერთი რიგის რიცხვები. საქართველოში ვითარება არის ასეთი. კაცებს რამდენი ქალი ყოლიათ პასუხი იქნება დაახლოებით იმ სტანდარტის როგორც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში. ხოლო ქალებს რამდენი ყოლიათ უცხოელი პასუხები გაცილებით დაბალი იქნება ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში, ოღონდ თვათი ისეთი კატასტროფული არ იქნება ვიღაცას რო წარმოვიდგინე. ეს განსაზღვრავს რომ ეს მასკულინური ტიპის საზოგადოება სადაც კაცებს არ დაუწერელი უფლებები, რომელი უფლებებიც არ აქვთ ქალებს. ჩვენ რომ ვიყოთ პურიტანული საზოგადოება, ან ძალიან მორწმუნე საზოგადოება, ეს რიცხვი იქნებოდა დაახლოებით ერთნაირი. ანუ ცოდვილები იქაც და იქაც თანაბარი რაოდენობით გვეყოლებოდა, მაგრამ ჩვენთან იქნება, რომ კაცის ცოდვა ცოდვა არა და ქალის ცოდვა ცოდვა არის. ამას მე მაჩვენებს რიცხვები. ანალიზი კი არა და რაღაცა დააბრწნული და ჩაფიქრები. რიცხვები გვაჩვენებს. რაც შეეხება იმ დარგს, რომელსაც მე კარგად ვიცნობ, ლიტერატურა და ამით დავამთავრებ იმიტომ კითხვებზე. საპასუხოდ ბევრი საკითხი არის უკვე აღწერილი და აღწერილი. ჩვენს ლიტერატურაში როგორ იყო ქალების საკითხი? ფრისტაოსანს არ თვლი, იმიტომ ის ერთადერთი და უნიკალური არის ყველანაირი თვალსაზრისით, მათ შორის ამ თვალსაზრისითაც, იქ ის მაინც ითქვა, რომ ლომის თუ არის, მაშინ სწორია. იქ არ ითქვა, რომ ყველა ლეკვი სწორია, ძაღლის არა, მაგრამ ლომის კი. ეს უკვე რაღაც არის და ის უკვე რაღაც იყო, რომ ჩვენ მეფე გვყავდა ქალბატონი. მაგრამ დანარჩენ ლიტერატურაში ვითარება ასეთია: ქალი და ქალზე ძალადობა თუ არის აღწერილი, ეს გამოყენებული არის იმისთვის, რომ კაცებზე გველაპარაკონ. ანუ ქალი როგორც კარა და ისე დაახლოებით გამოყენებული, რომელსაც ვიღაცა გატეხს და ის მერე აღარ ვარგა, ხოლო კაცები ერთმანეთში საქმეს გააჩვენ და ზოგი ერთეულადაც კი მოიქცევა და ქალის ბედი მერე ავტორს არ აინტერესებს. მაგალითად კეთილი აგაკი წერეთელი რო ხდებოდა, მას წაუკითხეს მისივე პოემა გამზდელი, წამოვიდა ცხენგერმიც კი წამოვიდოდა და იმან თქვა, რომ ესა კარგად ამიწერიო, მართლაც ჩვენივრად დაუწერია კარგად. ამ პოემაში ქალზე ძალა იხმარეს და პოემაში რაზეა ლაპარაკი, რომ კაცებმა ერთმანეთს სიტყვები უთხრეს და კაცმა კაცს საქმე გაურჩია და ბოლოს კაცურად გადაწყდა ყველაფერი, მასებებმა თავი მოიკლა, ხოლო ნაზიბროლა როგორც იყო გაუპატიურებული, ისე დარჩა გაუპატიურებული. ანუ ნაზიბროლას არც ფიქრი, არც აზრი, არც არავის აგაგწერეთელს არ აინტერესებს, რატომ? მასკულინური საზოგადოება და ეს თალი რო შეურაცხყვეს, ცუდია, მაგრამ გაქო კაცებშია საქმე, კაცებმა უნდა გაარჩიო. მეორე მაგალითი კიდევ უფრო თავზარდამცემი არის ისევ ჩვენ ლიტერატურიდან, იმიტომ გეუბნებით, რომ გნებავ დავაპრაგოთ ახამთავრობას, გინდა წინამთავრობას, სხვა წელი, გინდა შევაზნაძეს, გინდა უფრო ღრმად. მაგრამ გეუბნები, ძველი პრობლემა არის ძალიან, იმიტომ რომ ერის მამის ნაშრომშიც კი, რომელიც ყველაზე უკეთესი ქართველი იყო, ვინც კი ოდესმე დაბადებულა და არ მეგონი მას მითოქე არ ყავს, ილია ჭავჭავაძესთან წერია, რომ გაბრიელი ძალიან განიცდის მამბავს, რომ თამროს ეს ამბავი შეემთხვა. ჩვენ შეგვიძლია უკანახოთ გაბრიელს, როგორ უნდა მოიქცეს, მას აზრადაც არ მოსდის, რომ მან შეუძლია ეს თამრო მოიყვანოს და აპატიოს ის დანაშაულ, რომელიც იმას არ ჩაუდენია და ამაღლოს, მაგრამ როგორ ბოსხო არ მოიყვანს ცოლად. და ჩვენ საზოგადოებაში, როგორ სხვა საზოგადოებაში, იქნება, რომ ყველა დანაშაული ერთი ფასი არა, აი ეს დანაშაული, როცა თავს გააპატიურებ, მასზე ცოლას იხმენ, მას როგორც ნივთს თითქოს აფუჭებს. ეს დაახლოებით რა, ამას რომ მე ჯეილბრეიკი გაუკეთო ახლა და ამით რომ გაფუჭდეს. ჩვენთან იქნება, რომ გაუპატრულებული ქალი, ქალი აღარ არის, ანუ ეს გატეხილია, ეს უკვე ის აღარ არის, რაც იყო ის არ არის. და სანამ ასე იქნება, ეს ლიტერატურაშიც ასე აი სახა, ერთი წამით ხო არ გაუჩნდა კაცს ფიქრი, რომ იქნებ ასე ჯობდა. იქნებ ეს დააბრუნებდა იმას, სხვა შორის იმას სიცოცხლეს დაუბრუნებდა, თამრო კარგი ქალი იყო, ის იოლად არ გაბოზდებოდა.
ბევრი რამ არის მომხდარი, ის იდეალური პიროვნება იყო და ეს არის ყო მიდრეკილი ვთქვა და მას არანაირი ფიზიკური ტოლა ამ საქმისადმი არ ჰქონია. ის საზოგადოებრივმა უსამართლობამ, მათ შორის სოციალურმა უსამართლობამ და მერე დანარჩენი საზოგადოების დამოკიდებულება ამ ტიპის ძალადობისადმი მიიყვანა იქ, სადაც მიიყვანა, მაგრამ ის ისევ ის ადამიანია. ამ შეიძლებოდა გადაგვერჩინა, მაგრამ არ მოსვლია, ბლახაკად მოხვდა. და ეს ვერ გააკეთა. სხვა ჩვენ ზოგი ფიქრობს, რომ ილიამ სპეციალურად გააკეთა, რატომ აჩვენო და აბლახაკა, იმიტომ რომ მაგას ვერ მიხვდაო. Ну, არ ვიცი, მართად გითხრათ, ძალიან ძნელი არის ამაზე მშელობა, ეს ასე არ თუ არა, მაგრამ ერთი რამ ნამდვილად შემიძლია გითხრათ. ჩვენს ლიტერატურაში, ჩვენს მასკულინური აქცენტები დარჩა. მეც საძგეთვით, ვაჟა-ფშაველა, რომელიც არის ყველაზე წინწაწეული ჩვენი მოაზროვნე სამოქალაქო თვალსაზრისით უზარმაზარი ფიგურა, ისიც კი გეუბნება, რომ ალუდა თეთელაური რო ჩაწდა იმას, რომ არსებობს სხვა სიმართლე, გარდა იმისა, რომ თემის სიმართლე არსებობს და ორივე სიმართლე აღიარა, ქალებს მიმართა, რომ თემს მუწყევთო, იმიტომ რომ მათ არ ესმით. და მას არ აქვს არანაირი სურვილი ქალებს აუხსნას, რატომ მათ თემით სმართალი. დიაცნო თქვა ალუდა თეთელაურმა. პირველმა და ჯერ მაგას რომ მივახცეთ ჩვენ რამდენიმე საუკუნე გავა მაკდონეს. მაგრამ აგერ ქალებს ვთქვან მუხათ მეზადაო. ანუ ჯერ კიდევ ალუდა თეთელაურის დონისთვისაც კი ქალები ეს შემადგენლობა რა, ვისაც რაიმე შეიძლება გავაგებინოთ. ამ თვალსაზრისით მინდა გითხრათ, რომ არ არის გაუგებარი ძალადობის ის ტალღა, რომელიც მიმართული არის ამ ესის წინააღმდეგ. თუმცა სიმართლე მდგომარეობს იმაში, რომ მოძალადეები სხვებიც არიან, მათ შორის თანები არიან მოძალადე, აგერ ამასთანაც ვერიცით, რომ ქალმა ბავშვი გაგუდა იმის გამო, რომ შავშანო ჩემი ბავშვის ფიგური არ გადაიტანა სწორად სამი წლის ბავშვმა ამ ლოგიკით. ეთქობა არაჯანსაღი აზროვნების ადამიანმა, მაგრამ მოძალადეები სხვებიც არიან, განსაკუთრებით ხშირი არის ძალადობა ქალების მხრიდან, როდესაც ისინი პროფესიულად თვლიან, რომ ეს საჭიროა, მაგალითად მასწავლებლების მხრიდან. მე მომიყვან ერთ მაგალითს. მე მყავდა მასწავლებელი, რომელსაც უმადლი ყველაფერს, რაც აბსოლუტურად ყველაფერს. ასეთი მასწავლებელი მეორე მყავდა ერთი სკოლაში და მეორე უმაღლეს სკოლაში და ორივე იყო ქალი. და ორივე მასწავლებელი, ვინც რამე მასწავლა, იყო ქალი და მეორეზე მინდა მოგახსენოთ. ჩემი მეორე მასწავლებელი, აკადემიკოსი, სახელდაგვარ თუ შეიძლება არ ვიტყვი, იქცეოდა ასე, სტუდენტებს დასცინოდა. ეს მისი მეთოდი იყო, რომელიც ძალიან ჭრიდა, სტუდენტები ყოველთვის იყვნენ ძალიან დაძაბული, განსაკუთრებით დასცინოდა გოგოებს. თვით ირონია წერია, ახლა ასეთ ადგილას რომ ყოფილიყავი და ის ყოფილიყო ჩემს ნაცვლად, ვინმეს რომ შემოეღო კარი ბიჭს და დაეთვალიერებინა გოგონები, იკითხავდა ვისი მუშტარია. იმიტომ რომ ჩემს მუშტარს იტყოდა ეს საკმაოდ ასაკოვანი მასწავლებელი, მე სახეზე ვიცნობ. და ასე შემდეგ. და ბევრი რამ. ერთი მომავალი მინისტრი, რომელსაც ნიშანს არ უწევდა, გამოიჭირა და ხალხის ბავშვს უთხრა, იტირე და დაგიწევ და იმან იტირა და იმანაც დაუწევა. ანუ მოძალადე იყო. მე რო ახლა უყურებ მაგალოდ, მე მასზე ვიჟდებოდი ახლა ვერ დავმალო აღთვანებული ვისარ, მათ შორის ამ ისი ფოკუსებითაც. მაგრამ მე რო წარმოვიდგინო ახლა სხვა ადამიანები, გასაგებია, რომ ძალადობას ჰქონდა ადგილი. მე თვითონ შეიძლებოდა ყოფილიყავ მისი მსხვერპლი, მაშინ დაახლოებით 150-160 კილო იქნებოდი და ჩემზე გახუმრება არ იქნებოდა მისთვის არანაირი პრობლემა. რატომღაც მე მომერიდა, მე მგონი, იმიტომ რომ ერთხელ ერთი ნაწარმოების გარჩევის დროს ისეთი ლიტერატურა დავასახელე, რომელიც მას არ ჰქონდა ნანახი და ისეთ ენაზე, რომელსაც ის არ ფლობდა და ასე შემდეგ და რაღაც ჩემი ავტორიტეტი დაიჯერა თუ რა და შემთხვევით მოხდა რა ალბათ. მაგრამ ამდენი წელი გავიდა. მე მადლიერების ხნობა არ გამიკლება არასოდეს ახლა ადამიანობა.
გასწავლდეს, მე მგონი ყველანიცის რა ნიშნობისა. მაგრამ დღევანდელი გადასახედიდან ვუყურებ ისო დღეს შეგვეშველა. სამი უმაღლეს სკოლაში მე დიდი სკანდალი მოხდებოდა და რომელიღაც სტუდენტი მას პასუხს გასცემდა. უკვე აღარა ისეთი მანძილი სტუდენტსა და მასწავლებელს შორის რაც იყო. ანუ სოციალური უკლებლივი პროცესი მანძილი არა და ზოგიერთ პროცესში პირიქით არის თქვენ იცით რომ აი მე მაგალითად მაქვს ძალიან კარგი ტელეფონი. იმიტომ რომ ტექნიკა მიყვარს და იმიტომ კიდე რომ მე სტუდენტმა ამის მიხედვით არიმჟებოს მე სწორად ვიცი საგანი თუ არა. და სამწუხაროდ ჩვენი სტუდენტების ნაწილი ასე მიშოვებს რომ იმას ტელეფონი არ უარგა მაგრამ მე რა უნდა მასწავლოს ისა მე ერთი უმაღლეს სასწავლებელში ვასწავლი მანქანას შორს ვაყენებ. იმიტომ ჩემი სტუდენტების მანქანასთან ჩემი მანქანა ვერ ხმიანობს. ჩემ ჯუარეს მანქანებიც არსებობს, როგორც მამა ჩემმა თქვა, ერთხელ როდესაც თბილისში სახლი არ მქონდა, სახლის ყიდვა დავაპირებ და მამა ჩემს უთხარი დახმარება მინდა ახლა მამა და ზოგის მამა სიმამბი ჩემ შობა ყველა უნდა დაგვეხმაროს ეს ვითარება და ახლა უნდა ვაჩვენოთ სახლი და ავხალს დაწმინდაზე ავედით, ავედით, ავედით და ნუ დაიღალა ეს ხალხი და კიდე არის ამოთა და ავედით როგორც იქნა და ჩემ მასიმამ ვთქვა, აუ რა მაღლა არის, ანუ ახლა მიგძენიო შეიძლება აღარ ვიყიდოთ ეს სახლი. მამა ჩემმა ეს გრული კაცი იყო და მე უყვარდი ძალიან, ზევით ახე და ზევით კიდე ცხოვრობს ხალხი. ასე ასე შევიცინეთ. მე უნდა გითხრათ, რომ ამის ცხოვრების მიხედვით უფრო სხვა პრობლემებიც არის ქვეყანაში, ზევითა ცხოვრობს ხალხი, მაგრამ ეს პრობლემა მე მგონია ჩვენი თაობის, აი ახლა ვინც ვარ ჩვენ, ჩვენი გადასაწყვეტია. ამას ჩვენ ვერ დავტოვებთ, ამას ასე ვერ დავტოვებთ, ამიტომ ისი გადაწყვეტა უნდა მოხდეს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, აღმოფხვრა სულიერებიდან იდეებისა ერთ დღეში და ორ დღეში არ მოხდება. იმ მასწავლებლებით, რომელიც მეკითხარით, საერთოდ არ მოხდება, არც არასოდეს, თუ აქ არ შეიცვალა ვითარება და პრაქტიკა, კანონით კი არა, კანონის პრაქტიკით. ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების მოქმედების გარეშე ჩვენ ვერ დავამკვიდრებთ. ჩემი წინადადება და აზრი არის, რომ ჩვენ უნდა კი არ გავამკაცროთ, ამიტომ უნდა ავამოქმედოთ კანონები, რომელიც არ მოქმედებს, რომელიც მიღებულია, მაგრამ არ მოქმედებს. და ყველა შემთხვევა, როდესაც ვიღაც მოქალაქე განურჩევლად იმისა რა აცვია და როგორ გამოიყურება, იტყვის, რომ კანონი და კონსტიტუცია სისრულელეო, ეს შემთხვევა უნდა აღიკვეთოს და ზუსტად იმდენ უნდა მიესაჯოს, როგორც დედის გინებაზე ეჯა. 100 ლარი გიბს კი ბატონო, 100 ლარი გადავახდენო, თორსა ეს განსაკუთრებულ ხალხს შეეხება, საზოგადოება ალბათ დაფიქრდება, იმიტომ ეს ლაპარაკი, რომ კანონს ვინ კითხავს, რაც აღარ იმან ასე თქვა და ეს ძალიან გავს შემთხვევებს. თქვენ იცით, რომ ჩვენ კანონს დადგენილი აქვს, რომ სისხლი როცა გადასასხმელია, ჩვენ უნდა გადავასხოთ. და იქ მოქალაქე ამბობს, რომ ის ეღოველია და არ გადაგუსხავს. ჩვენი კანონი ამბობს, რომ ჩვენ მაინც უნდა გადავასხოთ. იცოდეთ ეს, რომ ასეთი კანონი დრაკონული კანონია. მაგრამ ეს კანონი მე ვიცი, რომ ძალიან თავისუფალ ქვეყნებშიც მოქმედებს, რომ შენ გინდა არ გინდა გადაგისხარო. ეს ისეთი მომენტი არის, რომელიც გასარჩევი არის, მართლა ასე უნდა იყოს თუ არა. მაგრამ ერთის მხრივ ამბობდნენ, რომ რაღაც წესებს უნდა მემორჩილებოდნენ, მეორეს მხრივ ამბობდნენ, რომ ექიმს უთხრათ, რომ შენ რატომ მოკალი ჩემი შვილი და იმან კითხავს, რომ სისხლი არ გადამასხმევინე და შენ რომ უთხრას სისხლი არ გადამასხმევინე, უთო ღმერთს ასე სწუნდა და ესაუბრები თუ გაიმარტება ჩვენ შორის, ექიმი თავის მოვალებას ვერ შეასრულებს. ეს ძალიან გავს ერთ შემთხვევას, რომელიც დავთვალოთ. დიეტებთან და დიეტოლოგებთან ჰქონია ურთიერთობა ხანგრძლივი, ერთი მათგანი პირადი მეგობარი გახდა, იმდენი ურთიერთობა ჰქონდა, რომ დამამიცდა, მე რომ პაციენტი ვარ და ის ექიმია და მე მგონი მასაც დაავიწყდა. და შევესწარი შემთხვევას, როდესაც მართლა ყოველგვარი ხუმრობის გარეშე ხაჭორდა ამბები, რომ იქნა გამოწერილი, რომ დილას 200 გრამი მოხარშული უკანოთ მოხარშული მოხარშვამდე უნდა გავაძლოთ ყავი და ისე უნდა მოხარშო ქათმის, კერძი დაშინოს, ამას უხსნის და მე ისე დიეტ ხაჭო
პაციენტმა წასვლის წინ მოგრძელებულად, იგი და ეს ყველაფერი ჭამის შემდეგ ხდება თუ ჭამის წინ. ზუსტად ასე არის ჩვენი პრობლემაც. ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, საერთო პრობლემა, მეშველება მე უნდა გავაკეთოთ თუ მაგამდე და მე მიმაჩნია, რომ ესა გადაუდებელია მოცანა, ამიტომ ჩვენც იცით, მე ვიცით, როგორ კეთდება, მე ვფიქრობ, რომ უნდა დავიწყოთ ახსრულებით, სანამ მივახცევთ იმას, რომ დავაჯერებთ, რომ ასე არ უნდა ვქნათ. ამიტომ მე მაგალითად, მიუხედავად იმისა, ლიბერალური პარტიიდან ვარ, თუ შემოვა კანონპროექტი კვოტირებაზე, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ამდენი და ამდენი ქალი უნდა წარმოადგინონ სიაში, რომ ისინი მოხვდნენ პარლამენტში, მე ამას ხარს დავუჭერ, მიუხედავად იმისა, რომ ლიბერალებს ამისი მაინდამაინც არ უჭერა. მაგრამ იმიტომ, რომ მეტი ქალი იყოს იქ, მე დავუჭერ ხარს და იმის ახსნას თუ დამიწყებს, ამიტომ პარლამენტში კაცები ჯობია, ქალებს, იმიტომ რომ ეგ უკვე გავლილი გვაქვს. კაცებსაც, ქალებსაც, კაი კარგია, ცუდი ცუდია და ყველაფერი გვინახავს. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელი ქალია ახლა ამ წუთას. და მაგით იმ ასამბლეას არც არაფერი არ მოკლებია, პირიქით თუ მოემატა. და არ მგონია, რომ ჩვენთან გააფუჭებს საქმეს ეგა. ამას წინათ მიღებებს რო აჩვენებენ, ძალიან ხო დააკვირდით რა მიღებებზე. ელჩებიან, მთავრობიან იმენად, ეს ის 100 კაცი, მათ შორის ერთ ქვეყანას, ქალი ხავს ელჩებ და იზის მარტო ქალი, და 99 კაცი ზის ხოლმე. ასე ეს არ ეხება მარტო პარლამენტს, მთავრობას და აშენებს. კარგია, რომ ქალი მინისტრი რო წავიდა, ქალი მინისტრი დანიშნეს, ხო გავიგეთ, რომ ეს ადგილი ქალის ყოფილა. იმიტომ რომ ქალბატონი სალომე იყო, ქალბატონი მაია იყო, ახლაც ქალბატონი ყავს და გავიგეთ ეს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. გარწმუნებთ, ნე? გაცილებით მეტი უნდა. რამდენი, როგორც არ საზოგადოებაში განაწილება და ახლობით იმ რიცხვზე დავალთ, დავიძულზე, როცა სწორად მოქმედებთ. მე მზად ვარ კითხვებისთვის. მოგესალმებით ბატონო ლევან. თქვენ ახსენეთ ჰემოტრანსფუზიაზე. არსებობს ისეთი შემთხვევები, როცა პაციენტი უარსამობს, აძარს ხელს და აი ამ დროს ეგ კანონი როგორ მოქმედებს? მაინც უნდა გადაუსვას ექიმმა ჰემოტრანსფუზიაზე მომხდეს. მე საკითხი სპეციალურად დავსვი, იმიტომ რომ აქ ორი ღირებულება ეჯახება ერთმანეთს. ღირებულებების სისტემა არის ასეთი. ჯონ ლოკმა ჩვენ გვითხრა, რომ არსებობს 4 ღირებულება. პრინციპში ევროპაში ეს უკამათო თემა, ეს არის სიცოცხლე, თავისუფლება, საკუთრება და ტოტალურ ბედნიერებისაკენ. თქვენ შემთხვევაში ერთმანეთს დაეჯახა 2 ღირებულება: სიცოცხლის ღირებულება და თავისუფლების, რელიგიური აღსადგენობის, ანუ თავისუფლების ღირებულება. ამათ შორის იერარქია არსებობს. სიცოცხლე უფრო მაღლა დგას. ამიტომ იდეაში ის ქვეყნები, სადაც კანონმდებლობა მიყვება ღირებულებებს, დიახ, ადგენენ, რომ ამ შემთხვევაში მოქმედებს სიცოცხლის ინტერესი. ანუ ჩვენ არ მითვალისწინებთ პაციენტის ან მისი ნათესავების მოსაზრებას. ნათესავების მოსაზრებას საერთოდ ასეთ არ მითვალისწინებთ, თუკი იმას არ აქვს გადაცემული იურიდიულად ეს უფლება. ანუ ხო ხდებით აქ, რთული საკითხი არ არის მარტივი. მეც ვიცი, რომ თქვენ დაამზადებთ, მაგალითად მე დავამზადებ, ვთქვათ, ღორის ქონზე რამე წამალი, ახლა იმით იმაში არ უნდა შევიდეთ, რა ქვია, მუსულმანურ სამყაროში, იმიტომ იმ ძალას არანაირი შანსი არ ექნება გასაგებია. მაგრამ ჩვენ ხო არ ვლაპარაკობთ ასეთ სპეციფიკურ შემთხვევებზე. რა თქმა უნდა კი, მაგრამ არის ქვეყნები, სადაც პრიორიტეტი აქვს თავისუფლებას და ექიმი თუ ამას გააკეთებს, ექიმი დაიჯერება. ეს არის ზუსტად ისეთივე პრობლემა, როგორც არის ევთანაზიის პრობლემა. კანონების მიხედვით ბევრ ქვეყანაში ისეა, რომ გადაწყვეტილია სიცოცხლის სასარგებლოდ. და ექიმს ვერავინ ვერ დაიჯერს მაგის გამო. მოგესალმებით.
მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის. მე ვარ თერმო კეშავაშვილი, დოქტორანტი ფსიქოლოგი. მე ვფიქრობ და ესეთ კითხვა მაქვს თქვენთან მიმართებაში, ან თქვენ ძირითადად დაასახელეთ არის ანუ ძალადობის, ოჯახში ძალადობის ძირითადი ამხსნელი მოდელი, რაც შემოგთავაზებ დღეს არის კულტურული, ასე ვთქვათ, და სოციალური ევოლუციის კონკრეტულ ფაზაზე მივთითეთ, რომელიც აი ამ დროს ისტორიულ პერიოდს გულისხმობს, რომელიც ჩვენ ნამდვილად ვართ ჩამორჩენილები. თუმცა ერთი ანუ კითხვა იმაში მდგომარეობს, რომ ცოტა პატარა შეფასებას გავაკეთებ, თუ შეიძლება, რომ კითხვა უფრო ცხადი გახდეს. ან მე მიმაჩნია, რომ ძალიან ხშირად ვისმენთ ძალიან ისეთი მოაზროვნე საზოგადო მოღვაწეებისგან ისეთ შეფასებას ჩვენი სოციუმის როლში, ძალიან ხშირად განსაკუთრებით ესახება ახალგაზრდა ადამიანებს, შეიძლება და გააკეთონ ისეთი თასკნა, რომ ჩვენ ცუდები ვართ და რაღაცა გვჭირს, რაც ნაწილობრივ ბეთანხმები გვჭირს რაღაც, რა თქმა უნდა, და ეს ძალადობა არის ძალიან ისეთი გლობალური სოციალური სიმპტომი. მაგრამ მეორე მხრივ იშვიათად ვისმენთ კონკრეტულ მითითებას, თუ რაში მდგომარეობს პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ შეფასება ასეთი არის, რომ პრობლემა მდგომარეობს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აზრის საკითხში ძევს, და ზუსტად ამ შემთხვევაში თუ ოჯახში ძალადობას ეხება, რა თქმა უნდა, ერთი ძალიან ცნობილი ფსიქოანალიტიკური კონცეფციის, ოიდიპოსის კომპლექსის თანახმად, რომლის ჩაბრუნების შედეგიც არის ქალის მიმართ აგრესიულობა და მამაკაცის მიერ, მამაკაცის მიმართ ძლიერი შიში. სწორედ ეს ძირითადი ამხსნელი შეიძლება აღმოჩნდეს იმ აბსურდული ძალადობების, რაც ეხლა მოსირებს. მაგრამ რას ვფიქრობ თქვენ, ან რატომ ხდება, რომ ძალიან ხშირად, როგორც თქვენ დაიწყეთ ლექცია, ანუ ეს ამხსნელი ახსნის ცდელობა მიმართულია ყველაზე, ასე ვთქვათ, მარტივ შემთხვევაში ხელისუფლების მიმართ, რომ ყველაფერი ხელისუფლების ბრალია, შემდეგ ხდება ისეთი ბუნდოვანი განზოგადება, რომ აი ჩვენი კულტურა ასეთია, პატრიარქალურია, რაღაც ანდროცენტრულია და ასე შემდეგ, და რატომ თითქოს ჩვენი საზოგადოება ყოველთვის თავს არიდებს ისეთ, როგორ გითხრათ, ანუ ხანგრძლივ და რთულ პროცესს და ძალიან იმასურ პროცესს, როგორიც აღსდა. ამაზე რატომ არ ხდება ხშირად მითითება, თქვენი პოზიცია როგორი? მადლობთ. მე პრინციპულად გეთახმებით იმ ნაწილში, რომ ესა განათლების პრობლემა, მე უბრალოდ, ну, აღზრდის პრობლემა, მე უბრალოდ ამაზე სალაპარაკო დავიწყე დრო, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ეს აბსოლუტურად გარკვეული არის. მე უბრალოდ დღევანდელ დღეს ვინაიდან განათლება გულისხმობს ძალიან ხანგრძლივ სტრატეგიას, და თქვენ რო გაანათლოთ ადამიანის უცოტა უნდა დაიწყოთ, 10 წელი მაინც უნდა, ეს ამბავი გადასაწყვეტია და არა 10 წლის შემდეგ, არამედ დღესვე. ამიტომ ვკითხარი, დღეს რა უნდა გავთ? რა თქმა უნდა, ეს განათლების პრობლემა, და რა თქმა უნდა, იმ ქვეყნებში, სადაც ეს პრობლემა ასე მწრავედ არ დგას, იმ ქვეყნებში ამას მიაღწიეს განათლების გამო. უბრალოდ ადამიანებს უთხეს, რომ 100 არის, ისინი ვერავინ ვერ დააჯერა, მაგრამ როგორც განათლებით ვიცით, რომ ფრანგულში მახვილი უნდა დავშვათ იქა და ო ადა უნდა წავიკითხოთ, რომ გვინდა ძალიან ვთქვათ ბაკუ რუსულის გავდენით, მაგრამ ამბობ ბოკუ, ზუსტად ისე არის აქაც. განაკლებული საზოგადოებაც ამერიკაში არა დასუნებული, რომ კაცი თავზე მაგარი არ არის ძალიან, იმიტომ რომ ჩვენ პატრიარქატის ეპოქაში ვცხოვრობთ, ამერიკელების, კათოლიკების და ჩინელების. მატრიარქატი ჩვენ გავიარეთ და შეიძლება შური ზიება საერთოდ იმის გამო, რა თქვა ცვალეს მაგათ, მაგრამ მე არ ვიცი. მე ვიცი ერთი რამ, ჩვენ უნდა საკითხი გადავწყვიტოთ. დიახ, ეს იმის ბრალი არის, რომ განათლება და აღზრდა არ არის სწორი. ეს იმის ბრალია, რომ ხელისუფლება არ მოქმედებს უფრო მოქნილად, თუნდაც განათლების რეფორმის პროცესი და ახლა გეტყვიტეს. ეს იმის ბრალია კიდევ, რომ საქართველოში ყველას, ვისაც უნდა, იქნება სტუდენტი. თუ გინდათ უფრო შორსაც წავა. და ის კიდე იმის ბრალია, რომ ყველა ხელისუფლებას უნდა, რომ მაყოფილმა მშობლებმა ხმა მისცეს, და ის კიდე იმის ბრალია და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში დაირკვევა, რომ ვიცით სადაა პრობლემები, ვიცით საქართველოს აქვს მაგალითად ახლა რამდენი სამედიცინო ინსტიტუტის პოტენციალი აქვს საქართველოს. მე ფიქრობ ერთის და გონია, რომ სწორედ იგი იმყოფები, სადაც ეს პოტენციალი უნდა იყოს დამოკლებული. მაგრამ საქართველოში რა ერთი ასეთ სასწრებელია და რა ორია და ხუთია, თქვენ ხო იცით, სადაცა პრობლემა. პრობლემები ბევრ ადგილას გვაქვს ჩვენ, ყველას გადაწყვეტის გზა თუ არა, ბევრის გადაწყვეტის გზა ვიცით, მაგრამ ზოგიერთის გადაწყვეტა
არ გვაძლევს ხელს. ზოგი არაძლევს საზოგადოებას, ზოგი იმას, ზოგი ამას, ზოგი იმას და ასე შემდეგ. მე უბრალოდ ხაზი მინდა გაუშვა იმას, რომ ინსტიტუციონალური მხარდაჭერა ძალადობის უნდა შეწყდეს. ყველანაირი ლაპარაკი უპირატესობაზე, როცა მიღებული არის სათანადო კანონები, უნდა შეწყდეს უბრალოდ. ამას ვერ ვახცევთ. მე რო თქვი რამე, გამოვადო, მაინც ისე იტყვის, როგორც გაუხარდება ახლა. თქვენ ხო იცით, რომ პარლამენტის ავტორიტეტი არის 0.1 და პატრიარქის 97. გასაგები ახლა ის, მე როგორ დაუშავო იმას ლაპარაკი. იმას ისე ბონია, რომ სწორად ამბობს ასე წერია. იცით ახლა, მე რო დავიწყო იმის ციტირება, რა წერია პავლეს მიმოწერაში, პავლენის სავსეა ანტი ფემინისტური გამოხტომებით. სავსეა. და იმას სვანერად ვერ გადაიაზრებ, ახლა გასაგებია, რომ ეკლესიისთვის კაცი და ქალი არაა თანასწორი. და მე დავქნა ახლა მე ქვეყნის ქვეყანაში ეკლესიას ხო ვერ გაუმოქმედ და მე გეუბნებით მოვიქცეთ კანონის მიხედვით, მიმოქმედოთ, მაგრამ დაშკით ვერავის ვერაფერს ვერ უშკით, იმ დღის კულტურა იქნება კიდევ დიდხანს, როცა ჩვენ გამოსწორდებით, როცა ასეთ რამებს არ ჩავიდენ, იქ მაინც იქნება, რომ კაცი არის ოჯახის უფროსი. და ჩვენ ოჯახში გავიღიმებთ ალბათ ამაზე, როცა გაირკვევა, რომ ეს ასე არ არის. სხვა ჩვენს კაცი იმ ოჯახის უფროსიცაა, სადაც შემოსავალი აქვს მარტო ქალს. მე ქუთაისში მიწევს ნახევარი ცხოვრება ახლა, ხო? ქუთაისში, ესე იგი, კაცები არ მუშაობენ, არა ასე მუშაობენ. ქუთაისში მუშაობენ ქალები. ქალები აცხობენ, ანუ ცხოვეთიდან აცხობენ, გასაგებია. კონკრეტულად ჩემს ეზოში კაცები იკრიბებიან ხომ მთელი დღე ბაბაბლაბა, ნარდი, კარტი, რა ვიცი, ყველაფერი და ღამე იწყებენ სვას. და მე ვკითხე, ამ სმას რო იწყებენ, ის თავდება უშლებლად სიმღერით, რომლის ბოლოს უნდა ეთქვას საკრაული სიტყვები კარგი იყო და მე ჩვენ შეგვიძლია დავიძინოთ. სანამ არ იქნება კარგი იყო, მანამდე ყველა ფხიზგლობს, იმიტომ ისეთი გნიაშია და ღარიბი, ღატაკი, ქალაქი, რომელიც 6 საათზე კვდება ცხოვრება, ღამის პირველ 2 საათზე ქუხს და გადატუხს იმით სიმღერით და ვკითხე ჩემს მეზობლებს, რომ ეს ქონება საიდან, ამას ხო ეს არ არის, ასფალტზე ხო არ მოდის ეს ღვინოა, ეს ქუთაისლები არიან იმას ძეხვით და პურით არ მიმდინარეობს, ხაჭაპური მაინც უნდა და ხო ცოლი აცხობსო, ხო? და მე კიდე კარგი რომ ამას არ დააყოლა, რომ მაგის დედაც ხოლა, იმიტომ რომ ის ქალი არ ჩენს ქმარს, რომელიც არასრულებს თავის არცერთ მოვალეობას, როგორც მე ხვდები, იმიტომ რომ კაი იყოს მერე, როგორც მე იმასაც უნდა დაეძინო ჩემი არსი. და არაფერი. იქნება რომ ოჯახი არის და ეს ოჯახის უფროსი არის და აგერ ჩართავს ტელევიზორს, იკეთებიან შენ ხარ დირექტორი და ასე გააგრძელებს და აღარც მოძებნის სამუშე რა თქმა, მე რო ვიყო, მე ვერ ვიყავ მას ისეთ 2008 წელს წავაგე არჩევნები. მეც წავაგე მაგეში ვიზდიქებს და ვიფიქრე რა მოხდა, მე რაღაცა ის არ დაუგია, წავედი უნივერსიტეტში, მოვედი მეთქი და ლექციებს წავიკითხე და მითხრა შენ ხო ხო ხდები ახლა, რა არასწორად ხარ მოსული და რას ხდები მე ბერძნული არ ვიცი თუ ასე გუშინ მკითხულობდი, დღეს რა გადავაშა, რა დღეს უკვე წაგებული გამაგდეს. ახლა ილიას უნივერსიტეტიდან რომ გამაგდეს არ გამიგვიტან, შოპლიური უნივერსიტეტიდანაც გამაგდეს. და არაფერი აღარ მიგვის სამცხოვრებაში, მოიპოვეთ რაღაცნაირად უფლებაში რომ ისპანია. ჩემი ცოლი და შვილი მუშაობდა. და მითხრეს, რომ ცოტა ხანი დაისვენა და დაიჭი თარგმნე რაღაცა. შეიძლება არ დავჩემიტო ცოლმა მითხრა. და მე უცებ წარმოვიდგინე და შეიძლება ძალიან მასკულინური და თავხედი ფიქრი გამიჩნდა, მაგრამ მე ვფიქრე ცოლმა მარჩინოს ეს არა კარგი მეტყვი. და წავედი უცხოეთში, იქ ვიპოვე სამუშაო. და იქ გზავნიდი. ხო სამაყალიბოა ყოფილი. მე უნდა გითხრათ, რომ მაგნოს ნაღდათ აღვნიშნებდი თავს ოჯახის უფროსად. რაც უნდა თქვა ტელევიზორში. სახლში. თუნი ურთიერთობებია საერთოდ, უნდა გითხრათ, რომ დიდი მადლობა, რომ თქვენ ხაზი გაუშვით კიდე იმ მომენტებს, რომ ჩვენ საზოგადოებაში მეცნიერების მიმართ მდობარი ძალიან დაბალი. საერთოდ ეს კანონის მიმართ დამოკიდებულება არ არის უნიკალური, სხვაგანაც ასეა.
მედიცინის მიმართ ნდობა არის საზოგადოებაც ძირითადად ცდილობს აჩვენოს, რომ ექიმები ცუდები არიან, ყოველთვის პაციენტი არის მართალი ყველა საქმეში. ნებისმიერ შემთხვევაში ახლა არავინ არ არის წმინდანი და ყველამ იცი, ყველაფერი შეიძლება მისდეს, მოხდეს, მაგრამ ტენდენცია საზოგადოებაში ისეთი არის, რომ პროფესიონალები არ არიან მართალი, მართალი არიან დილეტანტები. ყველაზე კაი ხალხი არის თამადები. გადასარევად იმედს უმიყვის ახლა ტალანტი უნდა ამ საქმის კეთებას, მაგრამ დრო მაინც იცვლება. ადრე რესტორნებს რო ჩაუვლინდით, 2 საათზე, 3 საათზე, 4 საათზე, ჯერ კიდე იდგა იქ მანქანები. ახლა ორის მერე აღარ დგან ამ მანქანები. ანუ ჯეიფის დრო უცივდება ნემდება. ახალგაზრდები არიან, აგერ უკვე იციან, რომ ღვინოზე და 5 საათიან ჯეიფი ზოგი უკვე ნამყოფიც არ არის ასეთ საშინელებაში, განსაცდელში, ხშირად ყოფილა. ანუ ამ ხრივ ყველაფერი და ისიც იცვლება, რაზე ჩვენ ვილაპარაკებთ, ისიც იცვლება. უბრალოდ ჩვენ არ აქვს საშუალება დაველოდოთ, როდის გამოიცვლება ყველაფერი. და ამიტომ ცოტა უფრო აგრესიული პოლიტიკა არის საჭირო, მათ შორის იმ თვალსაზრისითაც, რომ პროპაგანდა უნდა ხდებოდეს, აი ამის არ დაარტყას, პროპაგანდა უნდა იყოს. სამართლწინო ამბავი არის, მაგრამ კი, ჭირდება ჩვენ ეს, ჭირდება. ცითრა ჩემი ღირსება თუ შეიძლება ცოლმა თუ მიღავა და რკები და მაგრამ თემა საქართველო უნდა იყოს მე აი ესეთი დავიარეთ მე ეს თოლი გინამოგალი გინამოხარშე ჩემს რკებს არაფერი არ უშვებს ეს საზოგადოებაში პირდაპირი პროპაგანდის სახით უნდა მიდიოდეს რომ შენს ღირსებას სხვა ადამიანი ვერ შევახებს შეუძლებელია რაღაცეთ ისე ქენ არ ვარ პირველები ისი ღირსებაც ინახება და ღირსება საერთოდ არ არის ღირებულება თუ კიდაც სიმართლე იმით არ ახსენენ კაცმა ხო არ არის ეს ღირებულება ღირებულება არის სიცოცხლე თავისუფლება საკუთრება ბედნიერება ღირსება სამართლიანობა ყველაზე საეჭვო სიტყვებია ყველაზე უფრო პატრიოტიზმი პარტიები ღირსება იყო ფაშისტური პარტიის თავადი სიტყვა სამართლიანობა კომუნისტური პარტიის თავადი სიტყვა ყველამ იცით რაც არის ეს ჩა ციტები და ყავისფერი სიტყვებია. თუმცა გადასალევად ჟღერს ღირსება სამართლიანობა, ჩემი ღირსება. ერთმა რა მითხრეცი? მაგათია რომ გამიძებნა, მაგრამ პასუხი. ღირსებაზე მითხრა ჯობ სიცოცხლესა და აღსა სიკვდილის სახელოვანიოდა. თუმცა ბიჭო, მაგი არის შენ სიცოცხლეს. შენს ნაზრახ სიცოცხლე, ჯობია შენი სიკვდილი, თორე შენს ნაზრახ სიცოცხლე, შენი ცოლის სიკვდილი კი არ მომი. ასე ტექსტის ასეთი გაუგებრობა არ გვეხმარება მეთქი, ხარ? ხმად ჩავაფიქრე. ყველაფერს ვიცა, პირველად კი ფიქრა იმაზე, რომ თურმე იქ რაღაცა ის არწერია ეს მას ეგონა. მადლობა საინტერესო ლექციისთვის. მე მაინტერესებს ესეთი საკითხი. თქვენ შეეხეთ თავისუფლებას და ბედნიერებას და ჩვენ საზოგადოებაში მე ფაქტიურად თითქმის ყველა ოჯახში შეფოთება სიტუაცია სადაც. გამიგონია მშობლისგან, მე შენ გაგზავნე, გაჭამე, გასტავლე და ასე შემდეგ. და მე ვიცი, რომ შენ ბედნიერი იქნები თუ შენ იქნები ამ პროფესიის შენი ცხოვრებ ასე, ანუ რაღაც გასაზრდელი ჩარჩოები, რომელიც მე ვიცი, რომ შენთვის არის ბედნიერება. თუ შენ მე არ დამიჯერებ, შენ არ იქნები ბედნიერი, ეს კაი ვარიანტია. და ცუდ ვარიანტში, თუ შენ არ გაითვალისწინებ იმას, რაც მე მინდა, ან კონტაქტი არ მექნება, ან ჩემი შვილი არ იქნები, ან ასე შემდეგ. ეს ახება როგორც თუნდაც ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რაც სწორედ, ანუ ადამიანის თავისუფლებიდან გამომდინარეა, თუნდაც მეორე ნახევრის არჩევაში, თუნდაც იგივე პროფესიის არჩევაში, როგორ ჩემი შვილი არ იყოს იურისტი, ეკონომისტი, ექიმი და იყოს მკერავი. ანუ და იგივე შემდეგ სუფრაზე, როგორ უნდა მიამაყო მე
ამიტი რომ ჩაჭულიანი კერა, მაგრამ შეიძლება თქვენ შვილს ბედნიერება სწორედ არ იმაში რომ კეროს და არა იმაში თქვა კანონები იყიდოთ და მე საერთოდ არ აინტერესებს ეს სფერო. ანუ ეს მე ვფიქრობ ხოლმე მე არ ვიცი როგორ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ თავისუფლება დღესდღეობით საერთოდ არ ფასობს და ისიც არ ვიცი კანონის მიღება თუ შვედის ამას. ანუ ჩვენი თაობის ადამიანები, აი ჩემ ხელა გოგონას ყავს დაახლოებით 5-6 წლის შვილი ბიჭი და Facebook-ზე რამდენიმე დღეს წინ მე ვნახე მისი სტატუსი, ქონდა ძალიან ლამაზი ბავშვი გოგოს ფოტო დადებული და ამბობდა: მე ასეთი ცოლი მინდა ჩემი შვილისთვის და იყო მილიონი კომენტარი რა კარგია დედა უკვე არჩევს შვილისთვის მომავალ საცოლეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამან მე შემაშინა და რა ვიცი შემძრა, იმიტომ რომ შეიძლება დღევანდელობაში ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება დანგრეულია იმიტომ რომ არ გააკეთეთ, აი როგორც თქვენ ილიას ბლახის ნაღობი ახსენეთ, როგორც იმან მაშინ რაღაც მიზეზების გამო არ წარმოიყვანა ის თავისი თამბო თავისთან, თავისი ადამიანი არ მოყავთ თავიდან, ან თავის პროფესიას არ ერჩებენ და შემდეგ ამის გამო თითქოს არიან უბედურები. და ანუ ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენი აზრით მაინტერესებს, რამ შეიძლება შეცვალოს ეს დამოკიდებულება. მადლობა. ძალიან კარგი კითხვა, რომელსაც მე პასუხს კი გაქცევთ, მაგრამ დაწუნებული არ ვარ, რომ ბოლოს და ბოლოს ამდენი ასეთი პასუხების მე ცოცხალი რო დავჭირდი. ახლა აქედან გავალ ცოცხალიდან დაიხალხში ვარ მე, მაგრამ ვიღაცა მიიტანს იქ სადაც ეჭირვა. პასუხი არის, დიახ, მაგ კითხვას აქვს პასუხი. დავიწყებ ცოტა შორიდან, ჩვენ ქართველებს ერთხელ აკამორჩილოთ ზემ დაწერა შორიდან გვიყვარს პასუხის გაცემა და ამიტომ ევროპაში უჩვენი არ ეს კითხვა. 1967 წელს ინგლისში გამოვიდა მაშინ ყველაზე პოპულარული მუსიკალური ჯგუფის ბიტლსის ალბომი, რომელსაც ჰქვია სერჟანტ პიპერის მარტოხელა გულების კლუბის ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი, ბენდი. აი ესეთი წელი სათაურზე, რომელშიც არის რამდენიმე ძალიან ცნობილი სიმღერა. პირველი ვერცხლმანის სიმღერა და არის ერთი კომპოზიცია სიმღერა, რომელსაც ჰქვია ის მიდის სახლიდან. She's leaving home. გოგონა მიდის სახლიდან. ამ სიმღერაში ნაკლებია შემდეგი. დილის 5 საათია, გოგონა ჩუმად გამოიპარება ოთახიდან, წყნარად გააღებს კარებს, დატოვებს და დარჩება აღმოჩნდება გარეთ. ამასობაში დედამ გაიგვიძა, ნახა რომ ბავშვი არ არის. მამას აღვიწევს, რომ არიქა мама დაგუპეთ ბავშვი წავიდა სახლიდან. მშობლები მღერიან, ამბობენ, რომ მთელი ცხოვრება ვაჭამეთ, ვაჭრით, აი თქვენთან გაზრდეთ და აი რითი გვიპასუხა, რატო გამიკეთა ეს მე მან? რატო ამასობაში ორი დღის მერე ძალიან შორს ამ ქალაქიდან სხვა ქალაქში გოგონა ელაპარაკებას ავტომობილო ფირმას იწყებს მუშაობას. ეს სიმღერა იყო ჰიტი თავისი დროის, მან ასახა პროცესი, რომელიც 60-იან წლებში მიმდინარეობდა დიდ ბრიტანეთში, ბავშვები პანტა პუნტად გარბოდენ ოჯახებიდან. გარბოდენ ზუსტად იმიტომ, რომ მშობელი ეუბნებოდა: მე გაჭამე, მე გაჭო, მე გარჩენ, ჩემთან ცხოვრობ, იცხოვრებ იმ წესებით, როგორც მე დავადგინე. ხოლო შენ თუ გინდა შენი წესებით ცხოვრება, ეს არ გამოვა, მაგრამ არ უტოვებდნენ სხვა შანს, ამიტომ ბავშვები გაიქცნენ, თვითონ იშოვეს თავისი სარჩო საბადებელი და თვითონ მიხედეს თავის თავს. ასე მოხდა ინგლისში ის რევოლუცია, რომელზეც მე ვლაპარაკ. მისი მატერიალისტური მხარე ასე იყო და სექსუალური მხარე მამას მოყვა, იმიტომ რომ იმან თქვა, რომ მე უკვე ცხოვრობ ისე, როგორც მე მიმაჩნია, სწორად არა როგორც ჩემ მშობლებს. მე და გაუჩნდა პარტნიორები, კორწინებამდე ურთიერთობები და ასე. ეს კარგი იყო თუ ცუდი, ამას ვერაფერს ვერ გეტყვით. საქართველოში ვითარება არის ტრაგიკული, იმიტომ რომ საქართველოში ბავშვს უნდა თავისუფლებას მიაღწიოს და ამავე დროს იყოს მშობლის ხელში თავიდან ბოლომდე. საქართველოში ბავშვს უნდა მშობელმა აჭამოს, აცვას და აზრები მისი იყოს და მატერიალური შესრულება მშობლის და ეს შეუძლებელია. საქართველოში დამნაშავე ორივე მხარეა. თქვენ არ გარგიხართ, ისინი თავისას გეუბნები, ახლა ეს ძალიან ბუნებრივი, მე აბარასებ ხო ჩემ შვილს.
ჩემ სახლში თუ ცხოვრობ, ჩემ წესები არსებობს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ხოიცი და თავისუფალი ქვეყანაა და რა საზოგადოება. მე რო იქ ცხოვრობდი ჩემი მეგობრის ოჯახში. აი ახლა ნახეთ ამერიკული ამბავი. მე ვყავს მეგობარი, რომელიც იმ მომენტში იყო 65 წლის კალბატონი. მას ყავდა ბოიფრენდი, ასევე 65 წლის. ჩემი მეგობარი ცხოვრობს ვიწროთ, ქალაქ ვაშინგტონში. ბოიფრენდი ამ ვიწრო ცხოვრების ჩემს მეგობართან ცხოვრობდა სახლში, ისიც ვაშინგტონში, ქალაქის ცენტრში. ორივე მუშაობს ძალიან სერიოზულ დაწესებულებაში. ხოლო მის ბოიფრენდს ჰქონდა ორსართულიანი პატიოსანი ამერიკული მილიონები როლის ისეთი სახლი თავისი მინდორ ველიანად. იქვე ძალიან შორს არა, არვინგტონში, 15 წუთის სავალზე მანქანით. ამ სახლის გასაგები მომწამ კაცმა მითხრა, შენ ყოფილხარ ჩემი მეგობრის მეგობარი, შედი ჩემ სახლში, აი ერთი ოთახი შენი იყოს, მთელი სახლი შენი, აი ჩემი ყოფილი გარდაცვლილი ცოლის მანქანა შენი იყოს. ვიცხოვრე და ასე ვიცხოვრე. მე იქ ისეთი პრობლემა მქონდა სამედიცინო სასტუმროში, რომ მეცხოვრა, საქართველოს ბიუჯეტი ვერ გაუძლებდა, ცხოვრე 3 წელი გავატარე ამ სახლში. ასეთი ურთიერთობებია. აი ეს კაცი ძალიან თავისუფალი, ძალიან კარგი, ძალიან კეთილშობილი კაცი, ქევესწარი რომ ეჩხუბებოდა თავის ქალიშვილს, რომ ერთ-ერთ ჩვეულებაზე იმან დაპატიჟა თავისი ორი მეგობარი, რომლებიც ბიჭები იყვნენ, მაგრამ საერთოდ იქცეოდნენ. ჩემი მეგობარი ვისახში წყდება რესპუბლიკელი და მემარჯვენია და არ მოწონს ეგ ამბავი, მაგრამ განათლებული კაცი მარკი არ დაუწყო ჩხუბი, რომ აქ ჩემ სახლში როგორ გაბედეთ მოსვლას, მაგრამ შვილს უთხრა საყვედური, სუბუქად. აი ახლა ისინი არ უნდა მოგიყვანო, სიცხვილიო. შვილმა უპასუხა, სიცხვილის კი არ უნდა ბიჭებს ერთმანეთი უყვარდო, სიცხვილია 65 წლის რო ხარ და გერლფრენდი რო ხავს. მამა ძალიან ეწყინა და მკითხა მე, აი რა სიტყვია მას, მე ვუთხარი შენი შვილი არის შენგან დამოუკიდებელი, ამ სახლში არ ცხოვრობს, შენ არ არჩევი. ცერუში მუშაობს ბიბლიოთეკის გამგეა, შენ რო არ დაგსიძლებია იმ ხელმა ხელფასიათ და ყოველდღე კიდე დადის სროლაზე და სულ სხვანაირი ადამიანი ჩამოყალიბდა, ამიტომ იმას თავისი აზრები ექნება. შენ ვერაფერს ვერ ვწერ. მართლა რა უნდა უქნას, აქვს იმას სხვა აზრები, რომელიც ამას არ მოწონს, მაგრამ ის დამოუკიდებელი. ამიტომ არ მინდოდა, რომ წასულიყვნენ და ამიტომ წავიდნენ მეთქი. კლასი ეს კაცი ნახო, მე მაცხოვრა ნახო, ვიღაც ქართველი მისახში და ახლა რო ჩავიდე კიდე იქ ვიცხოვრე, ვიცი, ჩემი ოთახი ქვია. იქ არავინ არ შედის. იმდენი ოთახია იქ არ აღარ ჩემსაში უნდა. იცით, ჩვენთან ეს პროცესი დაიწყება. მე ვარ ბათუმელი. მე როგორც ბათუმელი ჩამოვედი ქალაქ თბილისში. იმიტომ რომ უმაღლესი განათლება უნდა მიმეღო, ჩემ დროს ეს ბედნიერება იყო, რომ ბათუმის უმაღლესი განათლება არ ვარგოდა. და ამიტომ მე წარმოვედი, ჩემთვის იყო ბედნიერება, რომ მოვწყდი მშობლებს, ვისწავლე სულ ცოტა ორი რამ, საჭმლის კეთება და ფინანსური მენეჯმენტი. ანუ ფული რაღაცნაირად უნდა გეყოს მშობლის მოცემული პლუს სტიპენდია. ერთ დღეში იხარჯება და დანარჩენი 29-30 დღე უნდა იცხოვრო და რაღაცას ისწავლო. და მეორე, ჩემი ძმისგან განსხვავებით, რომელსაც გაუმართლო და მე ვყავდი აღარ და უმზადებდი და უკეთებდი ყველაფერს, იმან ვერ ისწავლა საჭმლის კეთება. სამხრეთ მენეჯმენტში მაჟობა ფინანსურში ძალიან კარგად. ვერ ისიც პამინდა, იცით, მე თავისუფლების ორი ელემენტი მაინც ვისწავლე. ანუ თუ რაღაცა იცი, უფრო მეტი თავისუფლება გაქვს. ამერიკელები ამბობენ, რომ მანქანა კი არაფერი არ არის, მაგრამ არის პლუს ერთი თავისუფლება. ტარება იცი, სხვაზე არ ხარ დამოკიდებული. მანქანა გყავს, ტრანსპორტზე არ ხარ დამოკიდებული. ეს ერთი. მეორე, საჭმლის კეთება, თუ იცი, უკვე რაღაცა არის, რომ იგი გაიკეთე, არ ხარ სხვაზე დამოკიდებული. ნუ კიდე რეცხვა უნდა იცოდე და კიდე რაღაცები, თუ დამოუკიდებლად იცხოვრია, ამებს ისწავლი და თუ ასე ატირებ ცხოვრებას, არაფერი არ იცოდე, დედამის გააკეთოს, მამამის გააკეთოს, ისინი თავისუფლებას არ მოგცემენ. არ მოგცემენ. შეგნება ჩვენ მშობლებს კი არა, ბავშვებს ძლივს უწევთ. მე მინდა რომ ჩვენ ახალგაზრდებში იმანით დავამკვიდროთ ის, რომ არ მოყოლოთ. მშობელს მიშოვს, სანამ ჩამოყალიბდება, იცით, ახლა არ ვიცი,
ჩვენი ფსიქოლოგი და მე თახმებით რაღაც მომენტის შემდეგ ეგ საშიშიც კი არის ადამიანს რამე რომ შეუცვალ უკვე საშიშია შეიძლება ცოტა ვერ გაერთეს ასე თქვა და შეიძლება დაიბნეს ამიტომ სასურველი კი არ არის ახლა რევოლუციური ცვლა რაღაც ასაკის მე ახალგაზრდებთან თქვენ ვიცით რა არის მე რო გითხარით ერთ-ერთი პრობლემა ესა რომ ყველგან უმაღლეს ასაკს ფარცხანაკანებში რომ უმაღლეს ასაკს მეტია ფარცხანაკანებელი ქუთაისშიც კი არ წავიდა და ცოტა მაინც მეტ ეზიაროს ცოტა გათან შობელს მაინც რომ მოწდეს ნუ კაი კვერცხი შეცვლა მაინც რომ ისაუბს არ მინდა ახლა ეს სამქალაკო ამბები და ინგლისური სწორნა და ესა და კომპიუტერებს ამაზე არა ლაპარაკი დღეს ქუთაისში მაგალითად ინტერნეტის ფავსა ეს კორპუსებში სილკნეტს ისეთი ინტერნეტი აქვს ამერიკაში რომ არ დაესიზნება ნახევარკვადრატს მართლა გეუბნებით 11 მეგაბიტი წამში ჩემს არში ქუთაისში მაგრამ 11 მეგაბიტი წამში ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ეს იმას ნიშნავს რომ შენ არაფერს აღარ იწერ არაფერი არ გინდა ყველაფერს ონლაინ უყურებ და ყველაფერი გაქვს ხო მოწოდებული მაგალ სიმაღლე მაგრამ ქუთაისის ცხოვრება და ესე რაქვია სილკნეტის ჩქარე ჰარმონიაში არ მოდის, საიტან ხდები, 6 საათზე გამოიხედა უტარია ქალაქი. საქართველოში ახლა ცოცხალი არის ორი ქალაქი მეტნაკლებად, თბილისი და ბათუმი. დანარჩენ ადგილებში და ამ თბილისში და ბათუმშიც როგორც ხედავთ, ის ხდება რაც ყველგან. ანუ ისე არის ძალადობა, ისე ბავშვები ამ სიმღერას ღერიან რომ მშობლები გამიწვევენ ეს მართალია. მშობელი ყოველთვის იტყვის მას რა უნდა. ყოველთვის იტყვის, რა კიდე მშობელი იყოს ახლა, ამის რა ზოგიერთ ლიბერალი მშობლები ვარ და ჩვენ შეიძლება რაღაცა წამოგვჩნდეს მაგალითად. მე არასოდეს არ მიტყვანს როგორი სიძე მინდოდა, მაგრამ სიძის ინტელექტით არ ვიყავით მაყოფილი მაგალითად. ვინ კითხავს მე? ხო, ხო მართალია. ახლა აღარა სიძე და იმიტომ ბედა რომ ახლა. არ მომეწონა გამიგვირდა სხვა ჩვენი ქალიშვილი და ვინეთყოდა რამეს. მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან სერიოზულ ნაწილს შეეხეთ. ჩვენი პრობლემის ნაწილი მაგა. ჩვენთან იქნება, რომ ვინც აჭმევს, ისა დირექტორი. ეს ასე იქნება ყველგან. მე თუ გარჩენთ, იცოდეთ, ჩემზე თქვენი გავლენა ნულია. მე შემიძლია გიხატროთ ყველაფერი ისა რამდენიც უნდა ინდენჯერ წამიკითხოს ნოტაცია ჩემაცოვნა მე როგორ უნდა მოვიწელი ჩემ როგორ უნდა ძალიან თუ უნდა მაგალითად ეგ შეიძლება მომწეს მოვისმენ ყველას ისე გავაკეთებ როგორც მე და რატომ იცით მე მეტი შემაკ ოჯახში და დამთავრებულია ეგ აქ არაფერ შუაში არ არის ეს როგორც იმას ეკნება ჩემზე მეტი იგივე დაიწყება მე ეს დაუწელებია ადამიანს ასე გონია ეგერ კაცი ხავს რომ მას ყველაზე მეტი იშოვა და ამიტომ გონია რომ ყველას მაგილას მან უნდა გააკეთოს ყველაფერი. და ჩვენ ამენაირად უნდა დავეხმაროთ, რომ ყველაფერი არ გამოვაცი. ხვდებით რომ ასე არის ეს მართალი. ეს დიდი პრობლემა, მაგ პრობლემის ერთ-ერთი გადაწყვეტის გზა არის მივცეთ ახალგაზრდებს. ყველგან უნდა იყოს საქართველო. ახლა ეს თბილისელმა რა ქნა საწავინეს. თბილისელი დარჩება და ეს არის ათრო ბინაიქიროს და მშობელი ცალკე ცხოვრობს თბილისში. შეიძლება ვერ გაიგო. ბუნებრივად, როდესაც ბათუმში იქნება სამუშაო, წახვალ ბუნებრივად იმ ბათუმში და ის ამბავი დამთავრდა. ამერიკაში ისინი იკრიბებიან ყოველ წელიწადს ერთ დღე. ჯერ ბაგაგავენი არის ასეთი Thanksgiving-ი, როდესაც რომელიც ნოემბრის ბოლო უჩავა ახლა იქნება მალე, ხოდა შეიკრიბებია მთელი ოჯახი. აკოცებენ ერთმანეთ დედა როგორ მიყვარხა და დაიშლებიან ისა. და თქვენ რა გონიათ მართლა არ უყვართ თუ რა? უყვართ, მაგრამ არაცუხებენ ერთმანეთს. და გარწმუნებთ მე, ნაკლები კონფლიქტებია, ნაკლები საერთოდ. ზავდე და მთილიანი საქმეს რო უხსნით, სულ მეკითხებენ და კი მარა ერთად არო ცხოვრობენ და ვერ უხსნით. როგორ აუხსნალო ოჯახში ბაბუა და ბებია შვილების თაობა, შვილიშვილები და იმაშია ყველა ერთად უნდა იცხოვროს იდეალურ შემთხვევაში. ყველა ერთმანეთს უნდა გაუგოს. ეხლა რამდენი კაციცა იმდენი ოთახში ჭირდება, ხო მართალია? ხო მართლა ასეა. სახში ერთი ტელევიზორი ვისაა ესეთი გაჭირვებული, უკვე ისინი არ არიან ვინც სახელმწიფოდან დახმარებას იღებს. ორ-ორი სამ-სამი, რატომ? იმიტომ რომ მე არ შემიძლია განაცვალა იმის ყურება, ქუზე ის და გუნე. მე არა. მე მინდა
Real Madridi, Barcelona. El Clásico, დროს მუზეი გადიოდა წარმოგიდგენია. Ну, ჩვენი ბედი, ნო, ინტერნეტია და რაღაცა, მაგრამ მე ხო ხდები. Мак ნიადაგზე მოლაპარაკება ვერ შედგება, ახლა ეგ ამორიცხულია. კაცები ვერ ჩაუჯდებიან სერიალებს და ქალები ვერ უყურებენ იმას, ფეხბურთს. გამონაკლისები არის. რეალურად ახლა ვიკითხო აქ ახლა კალებში დავარკვიო, ვინა იტალიის ჩემპიონატში წინდა, რამდენი ქული თუსრებს მეორე ადგილზე გასულს. არაფერს არ მის გაკეთება. ერთხელ შალვა რამიშვილი, რომელიც ადრე ძალიან ნიჭიერი კაცი იყო და მერე და მერე ასე იყო, მერე და მერე ყველანაირ ნიჭს ჭირდება მოულა პატრონობა. როგორ ჩანს, არასნაირად დამშვიდა, დამშვიდა და უფრო გასაჭირში თუ ჩავარდება, ისევ იმას გამოავდეს. ფანტასტიკური ნიჭიერების პატრონი იყო, ისე იგი არის, ახლა აღარ იყენებს. ისაც იშოვება ეთყობა. იმას ჰქონდა ასეთი შეკითხვა. ქალებს ეკითხებოდა, ვის უყვარს კოსმოსი და მასზე გადაღებული ფილმები. საქართველოს შემთხვევაში მან ვერ იყო ერთ-ერთი. არის რაღაც დარგებია, კოსმოსი მაგალითად, ხო? შატლები და რაღაცა და ჟოზნიევოინი და ქალებს ნაკლებად აიდეა ასე ვთქვა. ნაკლებად აინტერესებს. არის რაღაცა, რომელიც კაცებს ნაკლებად. ეს არ ნიშნავს, რომ ისინი თანასწორნი არ არიან უფლებების წინაშე. ხო ხდებით რა. კიდევ ერთი წესი არსებობს ახლა. ჩვენ შორის არის განსხვავებები. თანასწორობა ამ განსხვავებებს აწაშით. მაგალითად, კაც დათვლილი აქვს სიტყვების რაოდენობა, რომელიც დღეში უნდა თქვას. თუ ეს სიტყვები თქვა სამსახურში, სახში მოვადა, ხოლო კაც დათვლილი არ აქვს. ამიტომ შეიძლება სამსახურშიც და მერე სახშიც გააგრძელოს. ეს შემჩნეული ფსიქოლოგებმა შეამჩნიეს. ეს რომ კაცები სახში ხმას რო არიგებენ, კარგი, შეიძლება შთაბეჭდილებდნენ, რომ ესენი მუნჯი კაცები არიან და არის ადგილი, სადაც ვერ ვლაპარაკობენ ახლა პროფესიონალ ლექტორები მაგალითად. ხო, ვერ ვლაპარაკობ ჩვენ, მაგრამ სახში არ ვლაპარაკობ. ხო და გუგული მაგრაძეს ლექტორია, მაგრამ ვერაჩერებს ვერ არის ვერს. ეს პალაჟი. მიკრო გამოშველი ეს აღი ლაპარაკობს. აუცილებლად. ამიტომ განსხვავებები ჩვენ შორის არ იქნება. მაგრამ რაც თქვენ თქვით, მაგის გადაწყვეტა არის მეტი დამოუკიდებლობა, მათ შორის მეტი ფინანსური დამოუკიდებლობა. და თავისუფლება, თავისუფლება მოდის მხოლოდ ასე. შობელი საჩუქრად არ მოქცევს. არავინ არ მოქცევს საჩუქრად. მე მგონი ეგ სამართლიანიცა, იმიტომ რომ ღირებულებებში საკუთრება შემთხვევით კი არ არის ჩაწერილი. საკუთრება ღირებულება, სახლი ჩემი თუა. ის ჩემი წესები იქნება, ეს ბუნებრივია. მაგრამ თქვენ თუ თქვენი გაქვთ, მე გამიჩნდება თქვენს მიმართ პატივისცემა. там шопель наглеба чаерева деда чема მე დამიტკინა ეს ქალი უნდა მოიყვანო ცოლათო და მე რო ვფიქრო ის ქალი უნდა მოიყვანო ცოლა შენ რომ მითხარი არაო ახლა არაო ახლაო სხვა ქალი უნდა მოიყვანო მაგრამ მე მაინდა მეც ის მოიყვანე თან დედის სიტყვა აქ შეცრულებული თან არა დედა ჩემი ძალიან ცვალებადი არ გუჩნდა მისი მოსალე იყო რაღაც მომენტში კი მე მაგრამ ასე ხდება ხოლმე შვილები იბრძვიან. აი ახლა ჩვენმა მეგობარმა ახსნა ერთი ძალიან ცნობილი კომპლექსი, რომელიც საქართველოში განათლების გამო, განათლების დონე როგორია, ხალხმა არ იცის ასეთი რამ არსებობს, ამიტომ ისინი უშიშრად ლაპარაკობენ და ხვდებიან, რომ შეიძლება ცოტა მოგწალებული უნდა იქნა ამ ლაპარაკით, რომ ამტკიცებს კაცი, რომ ჩემი ცოლი ჩემს დედას უნდა გავდეს და რა, რას ამბობ, თვითონ არ იცის, მაგრამ ასე ფიქრობს და რაქნას ახლა ამბობს. მე ჩემ სტუდენტ გოგონებს ვეუბნები. ბიჭი რო გეტყვის მიყვახა, შენ ეუბნები, შემდეგი პასუხი კი არ არის, კი და არა და არ მინდა ასეთი აჩქარება და ასეთი. დედაშენი სურათი მოიტა. აფხედოთ, თუ გავართ, ბიჭს უთხრათ ნახვამდის. მაგას დედა უნდა და ჩვენ აუკნათ ახლა მის სანამ იმას აუხსნი ჩვენ რა კომპლექსია და აუგეთოთი. ამიტომ როცა ერთმა პოლიტიკოსმა კალბატონმა თქვა, რომ ჩემი შვილის არჩევანი მე უნდა გავდესო,
და შვილმაც თქვა, რომ დიახარ დედას ვინადე და ჩემს აერის. მე შემწუხდი და გაუგზავნე წიგნი, ხო? კაი წიგნი გაუგზავნე. ფსიქოანალიზის მოკლე შეფასება იყო ამ წიგნში, რომ ეწერია და კომპლექსია როგორ გამოიხატება ესა და მისი სამეცნიერო ნაწილი რა არის და კულტურული ნაწილი რა არის. რომ მისი დაძლევა არსებობს და მარტივი დაძლევა არის, რომ ბოლოდ ჩემს ოჯახში შეგიძლია დააგვიდეს. დედა ჩემი იყო თეთრი პიტკინა კარი. ჩემი ცოლი ხორბლის ფერი კანისა. ჩემი რძალი უბრალოდ ჩავგრემანია. ხოლო მესამე რძალზე დადის ხმები, რომ რაცხა ურევია ესე იგი სხვა რასის. ჩვენი არც ერთი ცოლი თეთრი არ არის ამის თმამიდან. ანუ ოიდიპოსის კომპლექსის დაძლევა თქვენ ყავდა ლამაზი დედა. მშობლებს შორის იყო განსხვავება, ძალიან სერიოზული სხვაობა იყო ფიზიკურ აღნაგობებსა და იმაში, დედა ძალიან ლამაზი იყო, მამა არ იყო ასეთი. ხო, დედა ყველას გვიყვარდა სიგიჟემდე, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა საქმეზე მიდგა კომპლექსის დაძლევა, არც ერთი ჩვენი ცოლი იმას არ გავს, არც გარეგნულად, არც ხასიათებად და არაფერი ცუდი ამაში არ არის პირიქით. იმის ძიებას თუ დაიწყებ და ფაქტებს სხვაგან წაგვიყვანს, რა თქმა უნდა, მაგრამ იცოდეთ, რომ ძალადობის ერთ-ერთი ელემენტი ეგ არის. ხანდახან სწორედ დედა კარნახობს შვილს, როგორ უნდა დაიცვას თავი. და ხანდახან ძალადობა ხდება იმის გამო, რომ ქალებს შორის არის კონფლიქტი, რომელიც ითხოვს კაცის ჩარევას. ეს კონფლიქტები ძველია, დაწყებული იქიდან სამმა ქალმა რო თქვა ვაშლი ჩემიაო. და შეიძლება მომთხა მე მაგსაკითხველ გადავწყვეტ წადით პარისმა თქვა, რომ ვერ გადაწყვეტა. იმიტომ რომ ერთის ქმარი იყო, ორის мама იყო. ზევსის ჰომეროსის მიხედვით აფროდიტეს мама ზევსია. სხვა თეორიები კიდე არის. ბოლო კითხვა თუ არის გავცემ პასუხს და იცი რომ ესე იგი უნდა ამოწურვისკენ მივიდეთ. მე მომგვიდა ერთ კითხვა. ჩვენმა ერთმა პროფესორმა ლექციაზე თქვა ესეთ დაფიცა, რომ აი ყველანაირი კონფლიქტი რომ მომიწვას, ყველაფერი რომ მოგვარდეს მსოფლიოში, მაინც დარჩება ერთი პრობლემა, რომელიც მუდამ გადაუწყვეტელი იქნება. ეს არის აბორტი. ანუ მაინც ვერ შეთანხმდნენ და ვერც თვითონ ვერ ვიცით ახლახან, რომ აბორტი ეს არის სიკეთე თუ ბოროტება. და თქვენი აზრი მაინტერესებს აი აბორტზე და არის თორე დაავადება ნაყოფზე და ну это классикури втули შემთხვევა მართალი უთქვამს სხვა რამეებიც იქნება კიდე მაგალითად სიკვდილი დაეჯა ბევრი რამ იქნება კიდე საკამათო არ არის ადვილი აბორტის პრობლემა არის ასე აქ როცა ლაპარაკია თავისუფლებებზე და ღირებულებებზე ჩვენ ვიცით რომ ეს არის ერთი ადამიანის პრობლემა, ეს არ არის ნაციონალური პრობლემა და ეს არ ჩნდება კოლექტიურად. როგორც სულის ხსნა შენ შეგიძლია შენი და შენი მეზობლის არა, ზუსტად ისე თავისუფლებას გეხება შენ და შენი თავისუფლებაზე ლაპარაკი. კონკრეტული შემთხვევები კი არის რთული, იმიტომ რომ ორსული ქალი არ არის მხოლოდ ერთი არსება, ეს არ განიხილება ერთი არსება და მთელი პრობლემა არის ის, როგორ განიხილება. თუ ის განიხილება როგორც ერთი არსება, მაშინ მას აქვს თავისუფლება და ღირებულებითი სისტემა ამბობს, რომ ის აკეთებს არჩევანს, მაგრამ თუ იგი ასეთად არ განიხილება, მაშინ ჩვენ უნდა დავასკვნათ, რომ ჩვენ არასწორად აღნიშნავთ დაბადების დღეებს, ჩვენ არ დავბადებულ ვართ მაშინ, როცა დავბადე, ჩვენ კიდევ უნდა დავუმატოთ ხრათვე და იქიდან მეანგარიშო ჩვენი არსობა. პრობლემა არის აქ. აბორტის მომხრეებსა და მოწინააღმდეგებს შორის კამათი მიდის მაგ ადგილას, საიდან ითვლება პიროვნება. თუ მეტყვით, რომ პირველივე უჯრედიდან, მაშინ უნდა იცოდეთ, რომ პიროვნება არის უსასრულო. ის უჯრედი არის და არის და არის, ის არ არის მაგ. თუ მეტყვით, რომ სპერმატოზოიდის და კვერცხუჯრედის შეხვედრიდან იწყება პიროვნება, აში მემექნება თქვენთან შეკითხები გასაგები რატიფის. ჩვენ შეიძლება ეს კამათი დიდხანს დავაგრძელოთ, მაგრამ ამ წუთის მდგომარეობით სოფლიოში იმათ, ვინც თქვენს რომ ქალი ადამიანია და ნაყოფი ჯერ არ არის პიროვნება, აქვთ ახლა ამ წუთას უპირატესობა. ამიტომ ამ წუთას ლიბერალური აზრი არის ქალის მხარეს. ქალის მხარეს არ ნიშნავს, რომ ყველგან უნდა გაკეთდეს
და ასე შემდეგ ნიშნავს, რომ მას ამის უფლება აქვს. დანიშნული მორალის სფეროში. ან კანონი ამბობს, რომ უფლება არის მორალის სფეროში არის, უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს. ყველა მცდელობა, იცი, ყველა მცდელობები იყო. მათ შორის არის გადაღებული პირდაპირ დანა რო შემოდის ნაყოფი როგორიც ახს თავს და ეს მე თუნდა თქვან რომ ის ცოცხალი არსება ამაზე არც არავინ არ გამათოს ის ცოცხალი არსება და მას რომ სიცოცხლის დაცვის სურვილი აქვს ამაზე არავინ გამათი გამათი არის მასზე პიროვნება თუ არა ანუ დაგავიწყოთ მისი უფლება თუ არა ესა იურიდიული პრობლემა ამ ცუდას მე მდგომარეობა გითხარით, როგორ ამ სოფლიოს მოწინავე ქვეყნების კანონმდებლობა აბორტს უშვებს. თუმცა ზოგიერთ ქვეყანაში, სადაც განსაკუთრებით ძლიერი არის მაგალითად კათოლიკური ეკლესიის გავლენა, რომელიც საქმეებში ერევა გაცილებით უფრო ეფექტიანად, ვიდრე მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობა ბევრს ლაპარაკობს და ვერაფერს ვერ აკეთებს, როგორც წესი ჩარევის თვალსაზრისით. როგორც ჩვენი შემთხვევა იყო, რომ არ მიგაღებინებთ ამ კანონს, გითხრეს ასე ანათემას გადაწყვეტა და მივიღეთ და არაფერიც არ მოხდა. აგერძავთ, მე არ ვარ გადაცემული. მეოთხე ანათემასაც კი. ხოლო კათოლიკური ქვეყნები სხვანაირად იქცევიან და იქ არის მიღებული კანონები. მათ შორის აგრძელვაც არის. მაგრამ თქვენ იცით კათოლიკურ ქვეყნებში კაღაც არ არის. ჯვარის ახსნა და რაღაც ხვეცით რომ ახლა ცოტა про прогрессивული ნაბიჯი გადაიდგა ჩვენთან ჯვარის ახსნა ეს ახლა ასა და ეგეთი დამალოს. მან ჩვენ თვალს უკუჭავს და კი ბატონო იყოს. თავადა გაყრა უნდა იყოს. გაყრის საშუალება უნდა იყოს. გესმის რომ ჯობია დაიყაროს უცად ახლა. ამიტომ პრობლემა ასეთი არის. იმ ქვეყნებში სადაც ლიბერალური აზრია და ეკლესია არ არის ძალიან ძლიერი, კანონი აპორტს არ გრძელავს. მაგრამ აქვს თავისი წესები. მათ შორის ის წესები, რომ ახლა მას აქვს ნაყოფი თავს რომ გამოყოფს და თქვის რომ გამოდიო, რომ მაგდროს რომ ჩაკლა, ეგეთი რამე არ შეიძლება. ახლა გასაგებია, მე მგონი ყველა მიცის წმინდა სამედიცინო თვალსაზრისით როდის და რა შეიძლება და დაუწერელი კანონი ბევრ იმ ქვეყანაშიც კი მოქმედებს დაწერილად, რომ გადამწყვეტი არის შობლის სიცოცხლე. ანუ ასე ჩვენ ახლა სერიალებში გინახავთ, რომ ორივეს ვერ გადავარჩენთ, ერთი შემიძლია და შენაირჩი, რომელიც ასე არ დგება ხოლმე საკითხი, დედის სიცოცხლე არის პრიორიტეტული. თუმცა გასაგებია, რომ რომელიმე მამას მაგალითად ურჩევნია ბიჭი მისცა ნიკიდან და ერთ დედას სადაც უნდა იწავიდეს, მაგრამ ასე არ არის ახლა. ეს განსაკუთრებული შემთხვევა. ასე რომ, პირადად მე აბორტების აკრძალვის მომხრე არ ვიქნებოდი კანონებით. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველანაირ აბორტს მიჩვენია სხვა ხერხები და სხვა ტიპის განათლება და კონტრაცეფცია და სხვა ახლა. ჩემი აზრები და ეკლესიის აზრები ვერ დაემთხვევა ერთმანეთს, იმიტომ რომ კონტრაცეფციაც უბედურება გონია და ყველაფერი, მაგრამ ახლა ეს არის შემთხვევა, როდესაც საფრანგეთში კონტრაცეფციაზე სუსტად ეს ლაპარაკი იყო, რა შეიძლება. და ეკლესია ძლიერ პოზიციებია. და საფრანგეთის პრეზიდენტი გამოვიდა, დააძრო ჯიბიდან და თქვა, ეს არის პრეზერვატივი. მე ვხმარობ, თქვენც იხმარეთ. და დამთავრდა. ლეგიტიმაცია მისცა პრეზერვატივს, იმარაკია პრეზიდენტი. უნდა გითხრათ, რომ როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიაგრა შემთხვევით აღმოაჩინეს, აი მედიკოსებთან გეტყვით, ხოჭით, რომ ეს სულ შემთხვევითი აღმოჩენა. ექიმი 60-ანა იყო, სისხლს თავი მოეყარა ერთ ადგილას და სულიყო გულიდან და სხვაგან წასულიყო. მაგრამ რატომღაც მაინდამაინც ძალიან უჩვეულო ადგილას მოეყარა და ის. ხოლო და იმ კაცმა არ აღიარა, ვინც გააკეთა, მაგრამ ასისტენტმა მიიწერა და გააკეთა წამალი. ეს წამალი რო გააკეთა ამერიკა მისთვის არ იყო მზად. ანუ მარტო წამალი ხო არა, კიდე საზოგადოება უნდა. მე რო გითხარით, რომ ჩავედა 65 წლის საყვარლები და უკვე იყო სად. მანამდე არ იყო სად ხალხი, რომ ბებიებს და ბაბუებს ეცი გაემართათ. ჩვენ ფისად დიდი შოკია ხოლმე ხანდახ. და ამიტომ საჭირო იყო რეკლამა. და აი როგორ მოიქცა შეერთებული შტატები. მოძებნეს რესპუბლიკელი, კონსერვატორი, პრეზიდენტობის კანდიდატი დოული. უსიმპათიურესი, უსაყვარლესი კაცი.
რომ ყველა მიჩნდა, რომ ცოლი გარდაეცვალა და საყვარელი ყავდა. ამერიკული წესები სწორად იქცეოდა, ცოლი რომ გარდაეცვლება, მის ხსოვნისთვის უნდა ყავდა საყვარელი, ცითე გადადო. იმას პატივის ცემა იმისი, იმას რა ენდომებოდა. რომ შეყოფილი ხანდა, ყველაფერს იცა თუ გაწყვეობდეთ ის საზოგადოება შანსი. ცოლი რომ მოგიწდება, ახალი ცოლი არის საზოგადოებრივი შეკვეთა, ასე ვთქვათ, იმ ცოლის. იმას ხო შენთვის ხო კარგი. ცოლები გვდებიან და ამდენ სტოვებენ, რომ ჩემ ქმარს ვინც გაყვებით, აი ასე და ასე მოიქეცით. მართლა კალიმის შემთხვევაშიც იგივეა. ხო და კაი კაცი იპოვეს და ის გამოვიდა და იმან გაუკეთა რეკლამა ვიაგრას. და ახლა ვიაგრა არ იქნება არც ისწულად, არც არაფერი, ხალხი მიდის და ყიდულობს. ურეცეპტოთ არ არის. რეცეპტი უნდა, მაგრამ რეცეპტის გამოწერა შეუძლია თბილის ექიმსაც, პრობლემა არ არის. აი კარის პატარა ხუთწუთიანი კლინიკები აფთიაქებში. იმათაც არის პრობლემა ქოროგაკ. მაგრამ იქ მაგალითად ვიაგრას არ გამოგიწერენ. რაღაცა სხვა შეიძლება კი. მაგრამ პრობლემა არ არის, ყველა ოჯახში იპოვება და მეზობელი მეზობელთან ჩვენთან ყველზე რო დადის, ის შეიძლება ვიაგრაზე მევიდეს, მე მაგის მოწმე ვარ, ჩემთან მოიგვინეს ერთხელ. ჯონს ექნება. და მე ხარ მე ამიცი ახლა ჯოს რა და მე ამკიდებ და არ მაქვს კიდე. მოდი რომ ნახოთო და ეგევე ვიპოვეთ. ყველგან ქონდა ყველა ოთახში ჯოს. დიდი მადლობა, თვითონ მეზობლებო გაიხარეთ, რომ ბედნიერად ძალადობა არ განახოთ მეთქვა და სიკეთის და სიხარულის მეტი აღარ ახალი წელი მეახლოვდება. ყველაფერი კარგი და ძვირფასი თქვენს კეთს. From the beginning.